მოგესალმებით. გავაგრძელებთ ჩვენი ტრადიციული შეხვედრები. ჩვენ წინა ლექციაზე ვისაუბრეთ, შეგახსენებთ, რა ქვია, იმის შესახებ, როგორ დაიძრა აბრაამი თავის სამყოფელიდან, როგორ გადმოკვეთა მომავალში აღთქმული მიწის საზღვრები, როგორ გახდა იწულებული შიმშანვარდლის შიმშილობის გამო ჩასულიყო ეგვიპტეში, იქ რამ პროცესები ვითარდებოდა და როგორ გამოვიდა ეგვიპტიდან. და ახლა უნდა გავაგრძელოთ საუბარი ძალიან საინტერესო თემით, ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტები უნდა შემოვიტანოთ აი ამ თხრობაში, როდესაც წმინდა წერილი გვეუბნება, რომ აბრაამი ლოთთან, ან თავის მიშვილთან, თავის სულთან, თავის მონახელებთან ერთად გამოვიდა ეგვიპტიდან. მაგრამ წმინდა წერილი დაამატოს, რომ გამოვიდა ძალიან მდიდარი. ძალიან მდიდარი. ჩვენ ვივარაუდეთ წინა შეხვედრაზე, რომ ეს სიმდიდრე შესაძლებელია, სულ იოლად შესაძლებელია აბრაამს გაჩენოდა, იქიდან გამომდინარე, რომ ეგვიპტელები აბრაამს კეთილს უყოფდნენ სარას გამო, რომელიც დედოფალი უნდა გამხდარიყო ეგვიპტისა და მის ძმას რაღაც პრივილეგიების ქვეშ აცხოვრებდნენ, ვაჭრობის უფლებას აძლევდნენ და გადასახადები მცირე ჰქონდა, სულ არ ჰქონდა, რაღაც ამდაგვარ. ყოველ შემთხვევაში აბრაამი ძალიან მდიდარი გამოდის სიმიტა, რა ქვია, ეგვიპტელთა ქვეყნიდან და მთელი ცხოვრება აბრაამს, აი გავლენიანი შეიხის ავტორიტეტი ექნება მთელი იმის, რა ქვია, მთელი ცხოვრების განმავლობაში იმ ტერიტორიაზე და ტერიტორიაზეც ის მსხენობს. მაგრამ ჩვენთვის არის საინტერესო, აი როგორც კი წმინდა წერილი გვეტყვის, რომ აბრაამი მდიდარი გამოვიდა ეგვიპტელთა ქვეყნიდან, იწყებს საუბარს კონფლიქტის შესახებ, რომელსაც ყურადღებას აქცევს იოანე ოქროპირი, ეს კონფლიქტი მომდინარეობს სიმდიდრიდან. მდიდარი იყო აბრაამი, მდიდარი იყო მისი ძმისშვილიც და ვერ იტევდა ის მხარე, ის საძოვრები მათ ფარას. და დავა იყო ლოთის წყებსა და აბრაამის წყებსებს შორის. აი ეს კონფლიქტი, ოქროპირი პირდაპირ ამბობს, რომ შეხედე სიმდიდრე როგორ კონფლიქტის მომტანია, ძმათა გამთიშველსაც უწოდებს და აი ამას უნდა მივაქციოთ სწორედ ყურადღებას, სანამ ბიბლიურ თხრობას გავაგრძელებდეთ აბრაამთან დაკავშირებით. სიმდიდრის მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია, მე პირდაპირ გეტყვით, რომ როგორც კი ქრისტიანული ლიტერატურა იწყება, თემები სიმდიდრესთან დაკავშირებით უკვე მუსირებს, შემოდის და ძალიან კარგად უნდა მივაქციოთ ყურადღება ამას. მე აი ქონდა კერძო საუბარი და ხმამაღლა მინდა ახლა ეს ვიცი რომ სოციალურ ქსელში იდება და მინდა უთხრა ჩვენს მსმენელებს ეთი საშიშროების შესახებ, რომელსაც ამ თემას მოვაყოლებ. საქმე ის გახლავთ, რომ როგორცაც სიმდიდრის შესახებ საუბრობს ეკლესია და საუბრობს კერძო საკუთრების შესახებ, საუბრობს რაღაც საზოგადო საკუთრების შესახებ, ყოველთვის ეკლესია ამოდიოდა და ყოველთვის ეკლესიისათვის საზომი იყო იესო ნაზარელი. ამით ზომავს ის, ამით მსჯელობს ის, ამით განმარტავს ის. ამიტომ ყურადღება მივაქციოთ იმას მეგობრებო, როდესაც სიმდიდრეზე საუბრობს ეკლესია, ეკლესია არ იწყებს სოციალურ მოძრაობას. ვინაიდან სოციალური მოძრაობით არ წარმოდგენილა მისი თავი და მისი საჭირკველი იესო ქრისტე. ეს სოციალურია ეკლესია და თუ ის სოციუმში რაღაც პრობლემა არსებობს, ეს არნიშნავს იმას, რომ ამ პრობლემების მოგვარება, ან ამ პრობლემების მოგვარებაში რაღაცა წამყვანი როლის ტვირთვა ეკლესიას ევალება. ასეთი რამე ეკლესიისთვის არასდროს არავის არ დაუვალები. არასდროს. თუ არ გავითვალისწინებთ იმას, რომ სახელმწიფოს ან და სახელმწიფოში მოღვაწე რაღაცა პატარ-პატარა ელემენტების ინტერესებში იყო ამ პროცესში ჩაერთო ეკლესია. ეს ძალიან საინტერესო საკითხია. ერთი შეხედვით შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ჩვენ სხვაგან წავედით, რასაც სხვაგან არ მივდივარ, ზუსტად ევტრიალებ წმინდა წერილის იმ ადგილას ვტრიალებ, რომელიც ვახსენე და საიდკენაც ფიცკენ წმინდა იოანე ოქროპირმა და შესაბამისად ქრისტიანულმა ლიტერატურამ. ახლა ჩვენ სიმდიდრესთან დაკავშირებით მამათა გამონათქვამები, მათი სწავლებები ორ არათანაბარ ნაწილად უნდა დავყოთ. ერთი ნაწილი და დიდი ნაწილი
რომელსაც მე ახლა ყურადღებას არ გავამახვილებ, მიეკუთვნება მამათა გამონათქვამებს იმ კუთხით, რა კუთხითაც ისინი ესაუბრებიან პიროვნულად. პიროვნულ ღვაწლზე აქვს საუბარი, როგორც ვთქვათ, მაცხოვარმა უთხრა დიდარ ჭაბუკს, რომ ერთი გაკაკლია, გაყიდე შენი მთელი სიმდიდრე და მე შემომიდექი და ანუ ეს ნახეთ რამე გითხრათ, მაცხოვარი ამ დიდარ ჭაბუკს ესაუბრება, ჩვენ ამ სახარების ორმონებს დაუბრუნდებით აუცილებლად ახლავე. მაგრამ მაცხოვარი ამ დიდარ ჭაბუკს ესაუბრება, ხო? და ეს დიდარი ჭაბუკი წავა და მაცხოვარი იტყვის, ხო, ძნელია, დიდრის შესვლა სასופელოში უმალოა. აქლემი გაზრება ნემსის ხუთში, ვიდრე სასופელოში შევა მდიდარი, ხო? არ უყავს მაცხოვარი, არ მოტრიალებოდა, არ უყავს ისმირეთ დიდრებო. თუ გინდა ჩემთან მოსვლა გაყიდეთ, ესეთ რა გამოფია. ანუ ეს რაც უთხრა მაცხოვარმა იმ დიდარ ჭაბუკს ეხება კონკრეტულად იმ დიდარ ჭაბუკს, არა ზოგადად სიმდიდრის ფლობელს. ზოგადად სიმდიდრის ფლობელს. ამას მივაქციოთ ყურადღება. რატო ვამბობ ამას მეგობრებო, მე იცით? ძალიან სახიფათო და ძალიან საშიში პერიოდი შეიძლება დაუდგეს ეკლესიას და ეს გახლავთ რა. შესაძლებელია გარკვეულად, ასე ვთქვათ, ისე რა ქვია, გულმხურვალებს წყალებში თავისთავად ცხადია ანთებულმა პირებმა გადაწყვეტონ ან და მიიღეს ეს გადაწყვეტილება და რეალიზება ჰქონდა თავისი გადაწყვეტილებისა, რომ ეკლესიას დაუპირისპირდნენ ძალიან მუხანათური გეგმით, რომ ეკლესია გამოაცხადა როგორც სოციალურად აქტიური ინსტიტუტი, რომელიც აქტიურად უნდა ჩაერთოს სოციალური პრობლემების მოგვარებაში და ეკლესია უნდა, ასე ვთქვათ, აი ამ პრობლემების მოგვარებაში დიდ როლს თამაშობდეს. ეს გახლავთ ცდელობა იმისა, რომელსაც მე არაერთხელ აღნიშნავდი, რომ ეკლესია გააზრებული იქნას რაღაც ორგანიზაციად, რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციად, რომელსაც რაღაც ვალდებულებები აქვს ხალხის წინაშე. არსობრივად მიუღებელია ესეთი რამ, არსობრივად მიუღებელია. ანუ გეგმაში რა უნდა იყოს, ჩემი აზრით რა უნდა იყოს. როდესაც აი ამ სოციალურ მსახურებას შესთავაზებენ ეკლესიას, სოციალურ მსახურებას შესთავაზებენ ეკლესიას. ეკლესია ყოველთვის იტყვის და ყოველთვის ამბობდა, რომ მისი მთავარი მსახურება და მისი არსებობის მთავარი აზრი არის არასოციალური მსახურება, არამედ ადამიანის პიროვნების სულის მაცხოვნებლობისაკენ წინამძღოლობა. ეს არ არის სოციალური მსახურება, ეკლესია სხვა მსახურება აქვს. და აი აქ ზუსტად, აი როდესაც მასებზეა გათვლილი რაღაცა მოწოდება, შესაძლებელია ეკლესიის საწინააღმდეგოდ ისე რომ მათ ეს არც არასდროს უჭირდა თქვა რომ აი ეკლესია ხალხზე აფიქრებს. ეკლესია როგორც ასეთი ხალხზე მოფიქრალი და სოციალური და რაღაცა სოციალური მოძრაობის მედროშე არც არასდროს ყოფილა და არც არასდროს არ უნდა იყოს. ეკლესიის ფუნქცია აბსოლუტურად სხვა არის. აი როდესაც აი სიტყვაზე ვთქვათ, მოაქვთ ხოლმე ასეთი ისა რა ქვია ასე რაღაცას ამბობენ ხოლმე მოაქვთ ხოლმე ასეთი პასაჟი წმინდა წერილიდან, როგორ არ არის ქრისტიანობა სოციალური, როგორ არ არის ეკლესიის მსახურება სოციალური, როდესაც ნათქვამია რომ პატიმარს თუ მოინახულებ, სნეულს მოინახულებ, გაჭირებულს მოინახულებ, ამით მე მომინახულებ, ხო? მე მსახურებ ქრისტიანობას. თავისთავად ცხადია, სახარებისეული პასაჟია, თავისთავად ცხადია მსახურებას გულისხმობს. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა კოლექტიური მოძრაობები დააწესა ქრისტემ. ქრისტეს ასეთი რაღაცა რომ გაეკეთებინა, მაშინ იმ 12-თან ერთად, რომელიც მის გარშემო იყვნენ, რომლებიც პირველი ეპისკოპოსები არიან, პირველი მღვდელმთავრები არიან, ახალი აღთქმის ეკლესიისა, რაღაცა სხვა კრებულიც ეყოლებოდა, რომელსაც ასეთ სოციალურ დავალებებს მისცემდა. და პირიქით იმ სწავლებაში, დასწავლებას მაცხოვარმა გადმოგვცა, დომინანტური იქნებოდა სწორედ, ანუ აი ამ მონახულებას, აი ამ სოციალურ იმას მიექცეოდა ძალიან დიდი ყურადღება. ქრისტიანულ სწავლებაში მოყოლებული მაცხოვრისმე დასაძირკვლებული მაცხოვნებელი სწავლებიდან ეკლესია არ არის სოციალური ინსტიტუტი. ეკლესია არ არის ის, რომელიც ხალხის სოციალურ იმაზე ქადაგებს. აი მაგალითად თქვენ შეგიძლიათ სადმე მითხრათ ასეთი რაღაცა, ანუ სახარებაში ან მოციქულთა წერილებში, რომ არის ასეთი გამოსვლა, სიტყვაზე ვთქვათ, რომ გაანთავისუფლეთ გონები. ისინი ცხოხთის ხატები არიან. ამბობს ამას ვინმე? ანდა ის არა ესეთი რამ ანუ ასეთი სოციალური კონტექსტი არ არსებობს იმაში სახარებაში ქრისტიანობაში ასეთი რამე არ არის, მაგრამ არის მეორე დეტალი, რომელსაც ჩქმალავენ და უნდათ აი ეს მეორე ხარისხოვან ადგილზედაც არის დაყენებული, თავარ ადგილას დააყენონ და ეს გამოაცხადოს საეკლესიო სწავლება და ქრისტიანობის ძირითად საზრუნავად. რა არის ეს? საქმე ის გახლავთ, რომ თუ იმ წესებით იცხოვრებს ადამიანი, რაწესებსაც მაცხოვარი სულიერი კანონმდებლობა თუ იქნება მისი ცხოვრების აუცილებელი შემადგენელი,
რაც უფრო მეტისთვის იქნება ქრისტეს სწავლება მისაღები და რაც უფრო მეტი მიბაძავს ქრისტეს, ანუ რაც უფრო მეტი იქნება ქრისტიანები, მით უფრო აისახება ეს სოციუმში. თავისთავად ხდება სოციუმი არ არის რაღაცა ჰაერში გამოკიდებული, რაღაცა სხვა იმის, რა ქვია, სხვა მოცემულობის. სოციუმში ისახება ის, რაც ჩვენ პიროვნებათა შინაგან სამყაროში და ამ სამყაროდან გამომდინარე ურთიერთობაში ფიქსირდება ხოლმე. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, ქრისტიანული სწავლება ეს არ არის რაღაცა კოლექტივისთვის მოწოდებული, რაღაცა ჯგუფისთვის მოწოდებული. ქრისტიანული სწავლება ეს არის სწავლება, რომელიც კონკრეტულად პიროვნებას ეხება და პიროვნებათა ერთობა შეადგენს რაღაცა საზოგადოებას და ამ საზოგადოებაზე იმდენად ისახება ქრისტიანული სათნოებები, რამდენადაც მასში შემავალი წევრები არიან ქრისტიანები. თორე როგორც ასეთი სოციალური განთავისუფლების თეოლოგია რაც არის ლათინურ ამერიკაში რაც იყო და რამაც რევოლუციების მთელი კასკადი მოიტანა, ეს რაც გულისხმობს არსობრივად არის ის, რაც ეკლესიამ არ უნდა აკეთოს. ეს ეკლესიის იმაში, რა ქვია, ფუნქციებში და ეკლესიის იმაში, რა ქვია, მისიაში ეს ნამდვილად არ შედის. ამიტომ თუ კი გაჩნდება ასეთი მოთხოვნები, თუ კი გაჩნდება ასე თქვა გულმხურვალე მოწოდებები ეკლესიის მიმართ, ის სოციალურად აქტიური უნდა გახდეს, ეს არის საკრული და კარგად გათვლილი მცდელობა იმისა, რომ ეკლესია გადაიყვანონ იმ გეზიდან, რა გეზეც ის უნდა იდგეს და ეს არის სულის მაცხოვნებლობის წინამძღვრობა და არა რაღაცა სოციალური მოძრაობის ორგანიზება. ეს ძალიან რატომ ამბობ ამას? აი ეს დიდი ნაწილი აი ამ სიმდიდრესთან და კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით ქრისტიანულ ლიტერატურაში წარმოდგენილი მოსაზრებების ეს დიდი ნაწილი, როდესაც არის საუბარი მაგალითად ანტონი დიც აქვს ძალიან ბასილი დიც აქვს ძალიან საინტერესო ღამ ციტატების ასე ხშირი მოყვანა შესაძლებელია, როც გამივიდეს და მართლა შორს წავიდე, უბრალოდ აი ეს დიდი ნაწილი, როდესაც სიმდიდრეზე საუბრობენ მამები, პიროვნულად ვიღაცის ღვაწლს ეხება, ვიღაცამ შეიძლება ეს ღვაწლი იტვირთოს, მაგრამ არც ერთი წმინდა მამა ხას უსვამს. არც ერთი წმინდა მამა არ ეწინააღმდეგება სიმდიდრეს და არც ერთი წმინდა მამა არ ეწინააღმდეგება მდიდარ ადამიანს. ასეთი რამე არ არსებობს. აი მაგალითად ქრისტიანული ლიტერატურის გარიჟჟარზე ჰერმესის მწყემსი გვაქვს ჩვენ და საოცარი რაღაცა წერია. თუ კი გაქვს სიმდიდრე და იცი ამ სიმდიდრის სათნოებით გამოყენება, მაშინ შენ ყოვლითურ მდიდარი ყოფილხარო. არანაირი ბრძოლა არ არის ამ სიმდიდრესთან. ახლა საიდანა მოდის ეს ყველაფერი? ანუ ეს აზრი საიდანა მოდის? იგივე კონტექსტი მოვიყვანოთ მაცხოვარი, როდესაც დიდარ ჭაბუკს ელაპარაკება და დიდარი ჭაბუკი ვერ გაყიდა, უარს ვერ იტყვის ამ სიმდიდრეზე ქრისტეს გამო და წავა ეს კიდე ერთხელ მომბო. ქრისტე არ მოტრიალებ ქრისტე, თქვა რომ დიდრისათვის ეს ძალიან მძიმეა. ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი. თუ ეს მონაკვეთი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, კონკრეტულად იმ ადამიანს ეხებოდა და არ იყო ზოგადად. მაშინ რატომ გაამახვილეს მასზე? არა, ზოგადად მოციქულება, ანუ რას ვამბობთ? ქრისტე ბევრ რამეს აკეთებდა, ხო, მაგრამ ისეთი რაღაცები დაგვიტოვეს ჩანაწერი, რაც ჩვენთვის უნდა იყოს რაღაცა უნივერსალური და რაღაც მასშტაბებელი. თუ ეს მარტო იმ კონკრეტულ ჭაბუკს ეხება და არა ზოგადად კონკრეტულ ჭაბუკს ეხება მეთქი არ მithქვს. მე ვთქვი რომ ისაც ეს თავისთავად მაცხოვარი ასწავლებასაც გადმოგცემს ის საყოველთაოა. ის კერძოებითი არ არის, მაგრამ ის რაც საყოველთაოა, კერძო ადამიანმა უნდა იკითხოს ის და არ არის კოლექტივი. ეს საყოველთაოა თავისთავად ცხადია. კიდე ერთხელ მომო, ეს რაც მაცხოვრა იმ ჭაბუკს უთხრა, ხო? ეს ეხება ყველა ადამიანს. არა მარტო ფინანსურად დიდარს, არამედ შეიძლება ვიღაცა იყოს მდიდარი, რაღაცა ნიჭით, შეიძლება ვიღაცა იყოს მდიდარი, რაღაცა იმით, რა ქვია, სხვა სახის სიმდიდრე, ყველა სახის სიმდიდრეს ეხება ეს. ანუ რა მინდა ვთქვა, მაცხოვარი არ აგრძელებს ამ საუბარს ამ თემით და არ ამბობს, რომ ისმინეთ დიდრებო თუ გინდათ ჩემთან მოსვლა, მაშინ ესეთი რამე არ არსებობს. რა ეს სიტყვაზე ვთქვა, მაცხოვარი დიდარს უპირისპირდებოდეს. ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ა ブラ ამზე, რომელიც უმდიდრესი იყო. მაგრამ აი ეს სიმდიდრე ა ブラ ამთან არანაირ დაპყრობებით ბაპატი ახლა ერთ ვიტყვი და დავასრულებ. ანუ რისი თქმა მინდა მე? თა არსობრივი რა არის აქ? ანუ სიმდიდრესთან დამოკიდებულებაში როცა საუბრობს ეკლესია. მე გახსოვს თქვენ გითხარით და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ როდესაც სახარებებს კითხულობთ და სინოფსისი გვაქვს, ანუ გვაქვს აი პარალელური ადგილები გვაქვს, სინოფსისი როცა გვაქვს შედგენილი აი პარალელური ადგილები გვაქვს წმინდა წერილში, თანამედროვე თეოლოგია ძალიან ისეთი ღრმა კვლევის შედეგად მივიდა ძალიან საინტერესო დასკვამდე, რომ მარკოზის სახარება იძლევა უნიკალურ ინფორმაციებს. უნიკალურ ინფორმაციებს, აი შეიძლება ეს არც ერთ მახარებელთან არ შევხვდეს, მათ შორის იოანე ღვთისმეტყველთანაც, რომელიც სინოპტიკური სახარების სინოპტიკური სახარებების გვერდითებს, მაგრამ აი მარკოზის სახარებაში ჩვენ ვნახავთ რაღაცა ისეც, რომლითაც აი მთელი აი სიუჟეტი განიმარტება, სახარებისეული სიუჟეტი განიმარტება და იმას უნდა დავეკვდოს სწორედ. რა წერია მარკოზის სახარებაში, როდესაც მაცხოვარი დიდარს ესაუბრება. მაცხოვარი ამბობს საოცარ სიტყვებს. დიდარს არ მიმართავს. მიმართავს იმას, რომელიც მდიდარ სიმდიდრეს ესავს. ანუ სიმდიდრის მოიმედეს მიმართავს და არა მდიდარს.
სწორედ აქედან გამომდინარე კლიმენტი ალექსანდრიელი დაწერს ასეთ თავის საინტერესო თხზულებას, ვინც ხონდება მდიდართაგან. და ის აკეთებს ამ აქცენტს, სწორედ აქედან გამომდინარე აკეთებს ამ აქცენტს, რომ სიმდიდრე არ არის თავისთავად ბოროტება. სიმდიდრე არ არის ის, რასაც მაცხოვარი აქცევს ყურადღებას. რას აქცევს მაცხოვარი ყურადღებას? არა სიმდიდრეს, არამედ დამოკიდებულებას სიმდიდრესადმი, ანუ სიმდიდრის განსაკუთრებას, სიმდიდრესადმი, თავისი საკუთარი თავის განსაკუთრებას, სადაც სიმდიდრე უკვე აღმოჩნდება მისთვის რა? ის ადგილს დაიკავებს. ღმერთის ადგილს დაიკავებს. აი ამ დროს არის, რომ სიმდიდრე, ფინანსური სიმდიდრე, არა მარტო ფინანსური, ამ შეიძლება ნაცნობობითი სიმდიდრე, შესაძლებელია რაღაცა ნიჭის სიმდიდრე, ყველაფერი სიმდიდრეში შედის. შეიძლება რაღაცა ინტელექტუალური სიმდიდრე, ესეც სიმდიდრეა, ხო? ნებისმიერი სახის სიმდიდრე ხდება მაცდუნებელი იმისა, რომ მან დაიჭიროს შენში ღმერთის ადგილი, შენში ღმერთის ადგილი. ანუ აი სიმდიდრე გახდეს ის, რითაც შენ გახდები მოიმედე იმის, აი იმედი, ქრისტიანული გააზრება იმედის რა არის? ნამდვილი იმედის, ნამდვილი სასუების გააზრება არის სწორედ ეს, რომ შენ გარშემო არაფრის იმედი არ აქვს ერთის გარდა და ეს ერთი არის ღმერთი. როგორც კი ეს იმედი ღმერთიდან გადავა სხვაზე, ეს უკვე არ არის ის იმედი, რომელზეც საუბრობს სამოციქულო სწავლება. ეს არის უკვე კეთთაყვანისმცემლობისაკენ წამყვანებელი აზროვნება. აი სწორედ ეს არის საშიში სიმდიდრეში, რომ შეიძლება სიმდიდრე საკუთარისადმი, ანუ თვითონ სიმდიდრისადმი იმედი გაგიჩინოს და არა თქვა და დაგაგაგინოს ის იმედი, რა იმედიც უნდა გქონდეს იმისადმი, ვინც არის წყარო შენი სიმდიდრისა. თვითონ სიმდიდრეში არანაირი ბოროტება არ დევს. ამიტომ გეუბნებით, რომ რაღაცა ემოცია, აი მაგალითად გავახსოვთ ძალიან საინტერესო მომენტი, როდესაც ქვრივი ძალიან მცირედ შესწირავს ტაძარში, მაცხოვარმა რა თქვა? რომ ყველაზე მეტი შესწირავო ამან, ანუ აი სახარებისეული საზომით მეტნაკლებობა იზომება არა სიუხვით, არამედ გულიდან გამომდინარე სურვილებით და გულის სიწმინდით. შესაბამისად, თუ კი მდიდარს ვიტყვი, მდიდარი სახარებაში არ განიმარტება, სახარებაში თავისთავად ხდება, მდიდარს თავის სოციალური ადგილი აქვს და ღარიბს თავის სოციალური ადგილი აქვს, მაგრამ აი მაცხოვრის ამ მითითებით, მდიდარი არის არა ის, ვისაც ბევრი აქვს. არამედ მდიდარი არის ვინც ამ ბევრზე, ანუ თავის ქონებაზე, თავის მფლობელობაზე მაღლა დგომა შეუძლია. აი ამ მაღლა დგომობაზე, აი ამ სიმდიდრეზე დაუქვემდებარებაზე აკეთებს აქცენტს, გინდა ის მცირე ნაწილი, რომელიც სიმდიდრეს, ასე ვთქვათ, პირდაპირ აკრიტიკებს და არ მოუწოდებს არავის, რომ თქვა ამ სიმდიდრეს განეშორონ და იმ დიდ ნაწილში, სადაც ასკეტური ლიტერატურაში ხშირად ხდება მოწოდებები, რომ თუ გინდა სრულყოფა სიმდიდრისაგან, ესე იგი სიმდიდრისაგან თავი განეშორეს. სხვაგვარად რო ვთქვათ, ეს კერძოობით იყო აი მაგალითად, როდესაც სიტყვაზე ვთქვათ, ხო, არსებობს ბევრი ღვაწლი, რომელიც შეიძლება ქრისტიანმა თავისი სულისათვის თავს იდვას, ხო, რაღაც ასკეტური ღვაწლი. ეს ანიშნავს იმას, რომ ერთი რასაც გააკეთებ, მეორე მათთვის უნდა გააკეთოს. ერთმა შეიძლება მოწყალებით იმას აკეთოს, მეორემ შეიძლება მარხვით ღვაწლია იყოს, მესამემ შეიძლება ლოცვით იყოს. ეს ანიშნავს იმას, რომ ერთს ვაიღებ, სხვა რამეს უარყოფ, ამაზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ საუბრობ თავარ რამეზე, რომ სიმდიდრე, თავისთავად სიმდიდრე, ეს ვერ იქნება ბოროტება და სიმდიდრეს თუ ბოროტებად გამოვაცხადებთ და უფრო მეცაც გეტყვით, რაღაცა სოციალური თანასწორობის იმას თუ ავიღებთ, რა ქვია, გესს ავიღებთ და ეკლესიაში სოციალური თანასწორობის შესახებ საუბარს დავიწყებთ, მე პირდაპირ გეუბნებით, სხვაგან არ წავალთ, თუ არა მარქსიზმამდე და დავალთ აქამდე, აუცილებლად ასე იქნება და მე აი ჩემ მოსაზრებას ვამბობ, ეს ჩემია და არავის არ ეკუთვნის და არავის არ ეხება, მაგრამ მე ძალიან ვშიშობ, რომ აი ის მცდელობა, რამცდელობა შეიძლება გაცხადდეს და ეკლესიის წინააღმდეგ აი ეს მოთხოვნა წამოიღო, რომ ის სოციალურად აქტიური უნდა გახდეს, სუსტად სოციალური პრობლემების თვალსაზრისით, ვინაიდან მოსახლეობას უჭირს და ეს ყველაფერი შესაძლებელია ცუდად გახდეს გამოყენებული ვიღაცების ხელში, ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ ეკლესიის მსახურება არ არის სოციალური მსახურება. ეკლესიის მსახურება არის ლიტურგიკული მსახურება, სულ სხვა რამეს ემსახურება ეკლესია და ჩვენ დღეს აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ეკლესიის შინაარსი და უნდა გავიხსენოთ რას ემსახურება. აი მე მაგალითად, ხო, ხაშორს არ მინდა წამივიდე სიტყვა, მაგრამ ძალიან მეშინია ხოლმე იმ ადამიანების და ძალიან მეშინია იმ საუბრების, რომელსაც ყურს მოკრავ ხოლმე და ასეთი შინაარსის არის. აი წარმოიდგინეთ ვიღაც არის, რომელსაც რაღაც ხელი არ მოემართა, იქ ბიზნესი ვერ ააწყო, იქ სამსახური ვერ იშოვა, იქ რაღაცა და მეორე უგნება, იქნება ეკლესიაში წასულება. რა შუაში აქვს ეკლესია? ეკლესია შრომის ბირჟაა, იქ რაღაცა უფასო იდეებს არ იგებენ თუ რა არის? რა შუაშია? ეკლესიაში რო წავიდეს და ხელი მაინც არ მოემართოს, ახლა მე პასუხს აგებ მე შენსა და მასსა და ღმერთ შორის არსებულ დამოკიდებულებაზე, რომელიც შეიძლება დაცემულმა ძალამ ამ კაცის აზროვნებაში გააჩინოს? რა შუაში ეკლესიაში წადი და ხელი მოგემართ, რატომ მოგემართება ხელი ეკლესიაში?
ეკლესიაში სულ სხვა რამე მე თავის დროზე ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ ეკლესიის გუმბათზე შეგდებულად არის ჯვარი აღმართული არ არის აღმართული რომელიმე ციტატა სახარებიდან არ არის აღმართული ღუზა ხომალდი თევზი რომელიც თავის დროზე ქრისტიანულ სიმბოლოებს წარმოადგენდა ჯვარია შეგდებულად აღმართული მარტივი მიზეზის გამო აქ ვინ შემოდის ისთვის ჯვარც მისთვის თანაჯვარცმელი თანამიბაძავი უნდა გახდეს ქრისტესი ეს გზა უნდა გაიაროს ამ გზის გასავლელად ძალა ენერგია სულიწმინდის მადლი უნდა მიიღოს და ჯვარცმა უნდა დაიწყოს ერთადერთი მიზანი ერთადერთი დანიშნულება ეკლესიის არის ადამიანის სულის მაცხოვნებლობა და ვისაც ეს საკითხის მეორე მხარია როდესაც ეკლესია მრევლით არის დიდი და არა ხალხით ჩვენი პრობლემა ეს იყო თავის დროზე მეგობრებო და მე ხშირად ვამბობ ამას და ამას ხას უსვამო როდესაც ტაძრები გაიხსნა და უმნიშვნელოვანესი რამე მოხდა ჩვენ ცხოვრებაში თავისთავადია ჩვენ გაშლილი დროშებით ანთებული გულებით პატრიოტული გზნობით შევწვიდით ეკლესიაში და ხალხით გაიხსნა ეკლესია ეს უაღრესად დადებითი მოვლენა იყო თავისთავადია მაგრამ პრობლემები დაიწყო ამის შემდგომ რას გულისხმობ ეკლესიაში შესული ხალხი დარჩა ხალხად და ვერ იქცა მრევლად ვერანაირად ვერ იქცა მრევლად ამიტომ ეკლესიურები გავხდით მაგრამ ვერ გავხდით რელიგიურები არა პირიქით რელიგიურები გავხდით და ვერ გავხდით ეკლესიურები ზუსტად რელიგიურები გავხდით და ვერ გავხდით ეკლესიურები საქმეც ეს არის და ამიტომაც პერმანენტულად დაიწყო რომ როდესაც შენში არ შემოდის სულიწმინდის მადლი და შენ ქრისტეს მსახურებით ადგახარ ეკლესიაში ბოლოს იღლები აი ამ პასიური ურთიერთობით ღმერთთან იმიტომ რომ დამღლელია ეს ყველაფერი და ნელ-ნელა ტრადიციის ჩვეულებაში გადაგივა და ბოლოს დახვალ იქამდე სადამდეც ვარ დასული რომ ქრისტიანობა შემოსული ქრისტიანობა ჩვენთან დასულია კვერცხის შეგებამდე და იმას რა ქვია შობა და საავადმო ღამის უბანი რომ მიდის ღამის გასათევებლად 1-2-3 არის მეც გავყვები უბანში მარტო ხო არ დავჭები ეს არის პრობლემა ჩვენ მრევლად ვერ ვიქეცით ხალხად დავჭით ხალხად დავჭით ეს არის სწორედ პრობლემა ამიტომ ეს ხალხი ამ ხალხში შეიძლება გაჩნდეს ასეთი მოთხოვნა და ვინმე გააჩინოს ასეთი მოთხოვნა მრევლის პრობლემა აი თუ კი ეკლესიას ხალხი კი არა მრევლი ეყოლება ეს მრევლი დიდი იქნება შესაბამისად ეს ყველაფერი თავისთავადია სოციალურ ურთიერთობაში შეისახება თავისთავადია როდესაც ადამიანი არის შეგნებით მისული ეკლესიაში და იცის რომ ქურდობა წოდვა, უნამუსობა წოდვა, სიცრუე წოდვა თავისთავადია საზოგადოება რომელიც სიცრუეს გაურბის საზოგადოება რომელიც უზნეო ცხოვრებას გაურბის საზოგადოება რომელიც სხვის იქონების მითვისებას გაურბის თავისთავადია სოციალურად ჯანსაღი და სოციალურად აქტიური და დადებითი სოციუმი იქნება ამას არავინ არ უარყოფს მაგრამ ასეთი სოციუმის ქსევისაკენ კი არ არის ეკლესია მოწოდებული. ეკლესია მოწოდებულია თითოეული პიროვნება აქციოს. ან და თითოეულმა პიროვნებამ თავისი თავი ეკლესიაში აქციოს ასეთად, რაც სოციუმში აისახება. რატომ ამბობ ახლა ამას მე? საქმე ის გახლავთ რომ აი როდესაც აი ამ სიმდიდრესთან დაკავშირებით არის საუბარი, სიმდიდრე რომელიც ჰქონდა იმას, რა ქვია, აბრაამს, სიმდიდრე რომელიც ჰქონდა ლოტს და კონფლიქტი წარმოშვა მათ შორის უпроსტოდ მათ შორის არა მათ მწყემსებს შორის აი ამ კონფლიქტის მოგვარების საოცარ გზას გვთავაზობს წმინდა წერილის აი ეს მონაკვეთი რომელზეც ვსაუბრობთ და თავისთავადია მამათა ლიტერატურაში რომელიც ასევე ყურადღებას აქცევს სიმდიდრის დეტალს აი ზუსტად ის ელემენტებია გამოყოფილი რომელზეც მე ვისაუბრებ და ამას მოგახსენებთ ახლა აბრაამი დაიბარებს ლოტს და ეუბნება ნუ იქნება დავა ჩემ შორის და შენ შორის ჩემ მწყემსებს შორის და შენ მწყემსებს შორის შენ წინაშე ამ მთელი ეს მიწა აირჩიე, შენ თუ მარჯვნივ წახვალ, მე მარცხნივ წავალ. შენ თუ მარცხნივ წახვალ, მე მარჯვნივ წავალ. აი ახლა რა არის? ჩვენ ახლა ვიცით წინდაცին ამას მივადგებით, მაგრამ აბრაამი და ლოტი გაიყოფიან, ხო ლოტი თავის გზაზე წავა, აბრაამი თავის გზაზე წავა. მაგრამ ორივე მდიდარია. ანუ იმ დროს, როდესაც სიმდიდრემ ლოტის გონების, ლოტის ფსიქოლოგიის, ლოტის აზროვნების, მენტალობის კორექტირება მოახდინა, იგივე სიმდიდრემ აბრაამში ვერაფერი ვერ შეცვალა. ორივე მდიდარია. მაგრამ ერთში ასე მოქმედებს და მეორეში ისე მოქმედებს. ანუ პრობლემა არის არა იმ სიმდიდრეში, რომელიც სიმდიდრეც ლოტსაც აქვს და აბრაამს, არამედ პრობლემა არის ლოტში და აბრაამში, რომელიც ამ სიმდიდრესადმი კერძოობითი დამოკიდებულებით არიან წარმოდგენილი, ერთი იცვლება, ხოლო მეორე სიმდიდრე ვერ ცვლის. აი ამაზე კეთდება აქცენტი ქრისტიანულ ლიტერატურაში და არა რაღაცა სოციალურ მოძრაობებზე, რომელიც შეიძლება ვიღაცას ძულგულში ძალიან უნდოდეს. ყურადღება მინდა მივაქციო მეგობრებო იმას, რომ რა არის აბრაამის мотиваცია. ნახეთ აბრაამი ეუბნება ასეთ რაღაცას, ხო? შენ გააკეთე არჩევანი, ლოტს თავაზობს ამ არჩევანს. თვითონ აი წარმოუდგინეთ ასეთი რაღაცა ახლა, ხო? ლოტი გაყვა აბრაამს და არა აბრაამი ლოტს. აი აბრაამს აქვს იურიდიულად აქვს უფლება რომ ლოტს უთხრას, რომ შვილო თუ ვერ შედები, შენთან წადი შენ გზაზე.
თუ არ გინდა წასვლა ჩემთან გინდა ვიყოთ ერთად, მე არ გავდებ, მაგრამ თუ გინდა წასვლა წავდი ახლა ვერ ისვენებ და რა გიყო, ხო? აი წარმოგიდგენთ ასეთი რაღაცა, ვიღაცა რომ მოვიდეს თქვენთან საცხოვრებლად. ნუ 1 წელი იცხოვრა, 2 წელი იცხოვრა, 5 წელი იცხოვრა და უცებ გეუბნებათ ეს ადამიანი, რომ მე არ მომწონს ეს კარა და აკროდგას და იქით უნდა გადავიტანოთ, მე ასე კომფორტულად თავს ვერ ამწვევ. და თქვენი არ უცით და მე კარს ფართოდ გამოვუღებ და ვეთქვი მიბრძანდი აქედან თუ არ მომწონს. არა, აქ ასიას დალაგებულია თუ არა წაჭე გზას. აბრაამი სხვანაირად აკეთებს. აბრაამი პირიქით იქცევა. აბრაამი პირიქით ლოტს აძლევს არჩევას. შენ აირჩიე რომელიც გინდა. რატო აკეთებს ამას აბრაამი? უფროსი ადამიანი ასწავს კი, ხო ზვიად, მაგრამ აქ ხო აი ძალიან ეს აი საუბარი ყო და სიყვარულზე საუბრობდით და აქედან გამომდინარეობს ეს სწორედ. მეგობრებო, აბრაამს ღმერთმა უთხრა რომ ეს მიწა შენი და შენი მოდმისის მინიცია. აი ახლა ამ წუთებში ამ კონფლიქტის დროს აბრაამს არ აქვს გამოცხადება. რა უნდა გააკეთოს ღვთისდება რომელი არის ის აბრაამი და როგორ უნდა გაიგოს ღვთისდება როგორი აბრაამი. აი რაც შეხვდება ის იყოს ღვთისდება. აბრაამი ახლა მასხინწავა თუ მაჯვნწავა საით მიდის? ღმერთმა რომ ისაი მიწაზე მიდის. ამისთვის არა აქვს მნიშვნელობა. საიწავა და საიწამება. ლოტისთვის აქვს ამას მნიშვნელობა. სადარჩება თორე აბრაამისთვის საითაც არ უნდა წავიდეს იმ მიწაზე მიდის და იმ ღმერთისკენ მიდის, რომელმა ღმერთმაც ეს მიწა მისცა და რომელი ღმერთისაგანაც გამოცხადება ქონდა. ამიტომ აბრაამი მაღლა დგას ამაზე. გესმით? აბრაამი არის ისეთი მორწმუნე, რომელსაც შეუძლია ეს ძალაა. ეს ამის კეთება ყველას არ აი მაგალითად იგივე სიმდიდრის თემასო დაუბრუნდეთ, ხო? ის რაც შეძლო ანტონიმ, სხვა ეს ვერ შეძლო, ეს იმას კანის სხვა ვერ ცხონდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ანტონიში მოინახა ეს ძალა, ანტონიმ გამოხატა ეს ძალა. ამ ძალის გამოხატულებასაც თავის ძალიან საინტერესო ის აქვს, რომ შორს წამივა სიტყვა, მაგრამ გრიგოლ პალემოს თეოლოგიას თუ დავაკვირდებით, იქ ძალიან საინტერესოდ არის, წარმოდგენილი აი ეს თემა, აი ეს დეტალი, რომ ადამიანს არსებობს საღვთო ენერგია, მაგრამ არსებობს ასევე ადამიანური ენერგია. და ის სინერგია არის ამ ორი ენერგიის შეერთება. ანტონში მაშინ ეს ენერგია, აი ეს წავიდა იმაზე შეხვდა ღმერთს და აი ამუშავდა ეს აი სინერგიული მომენტი. ხა წარმოიდგინეთ ასეთი რაღაცა მეგობრებო. აი წარმოიდგინეთ ასეთი რაღაცა. ანტონიმ გაყიდა რაც ქონდა ყველაფერი და წავიდა და დაეკვირდა. და 10 წლის მერე ანტონს რო ეთქვა, ეს რა მომივიდა, ეს როგორ გავაკეთებ? და დარდი დაეწყო ამას. ხო იქვე დაეწემოდა და ის იდეადი არ გვეყალოდა და რომელიც ანტონი დიდი სახით ამყავს, ხო? ანუ ეს პიროვნული გადაწყვეტილების და მისი ძლიერებიდან გამომდინარე, შეიძლება რაც მან გააკეთა, სხვა ვერ გააკეთოს, თუმცა იგივე ანტონის, ხო, გამოცხადების შედეგად ქონდა რომ ამაზე დიდი არსებობს, კიდე ის ვინც სოფლიდან არ გამოსულა. და წავიდა და ანახა ის ოჯახი, რომელი ოჯახი გაცილებით სათნო ცხოვრობდა ერში, ვიდრე ანტონი დაყუდებული იმაში, რა ქვია, მონასტერში. ანუ ეს თქვენ რომ ბძანეთ, ხო? ეს რა ქვია, კერძობით რომ საყოველთაოა თავისთავად ხარება, ისაც საყოველთაოა კერძო პიროვნებამ უნდა იკვირტოს. აი მაგალითად, ხო, ქრისტესთან შეხვედრა ჩემი და თქვენი ვერ მოხდება. მე შევხვდები ცალკე ქრისტეს და თქვენ შევხვდებით. პიროვნული შეხვედრა ეს და არა კოლექტიური და არა გვარტომობრივი. პიროვნული ურთიერთობა, ქრისტესთან ურთიერთობა და ამის ხაზგასმა მინდოდა. ანუ რას ვამბობ მე? აბრაამის ეს სიმაღლე საიდან მოდის? იქიდან კი არ მოდის, რომ აბრაამმა რაღაცა ისა ქვია ფიზიკური ვარჯიშები კარგად ჩაატარა. არა, აბრაამის სული იწრთობა სწორედ ამაში. აბრაამის სული იწრთობა რწმენაში და ეს რწმენა აბრაამს აძლევს ამ ძალებს. აძლევს საშუალებას, რომ ის კი არ უთხრას, ლოცს კი არ უთხრას, თუ ერეთები წადი აქედან, არა, თვითონ მისცეს ლოცს არჩევანი და აი ამ სიმაღლეზე აღმოჩნდეს. ჩვენ თუ არ ხშირად არის ხოლმე ადამიანი რაღაცას აკეთებს და ვერ ვგებულობთ. რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს აკეთებს და ვერ ვგებულობთ, რატო? ჩვენი ზომავთ და იმიტომ. მე ასე არ გავაკეთებდი. ჩვენ საკუთარ თავს ვაყენებ საზომად. იმ დროს, როდესაც რაღაცა დიდი რო კეთდება, რაღაცა სიდიადით უნდა გაზომო ის. ეს სიდიადი შეიძლება შენში სულაც არ არის. და შენში რო არ არის იმას ანიშნავს, შენ რო არ გესმის ეს იმას ანიშნავს, რომ ის გაუგებარია სულთლად და ის მიუღებელია სულ. აბა გაზომე სხვა საზომით. ამიტომ ქრისტიანულ იმაზე როცა ვსაუბრობ, ქრისტიანისათვის საზომი ყოველთვის არის ის, რომელზეც დიდი საზომიც არ არსებობს. ვინ არის ეს? ეს არის იესო ქრისტე. ღმერთი ძომავს ქრისტიანობა. ამიტომ, როდესაც აბრაამთან დაკავშირებით გვაქვს საუბარი და მის ამ გადაწყვეტილებაზე გვაქვს საუბარი, ყურადღებას ვაქცევთ სწორედ ამ ელემენტს. აბრაამს აქვს ეს სულიერი ძალა, მისი დიდი რწმენიდან გამომდინარე. აირჩიოს ლოტმა, რომელი მხარეც უნდა. მარჯვნივ უნდა მარჯვნივწავა, მარცხნივ უნდა მარცხნივწავა. ახლა ერთი ძალიან საინტერესო დეტალიც არის, რომელზეც ასევე თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო. მეგობრებო, აბრაამი გამოდის ინიციატივით, ნუ იქნება დავა ჩემსა და შენ შორის, ჩემ წყემსებსა და შენ წყემსებს შორის. რატო გამოდის? ან იყოს ეს დავა ახლა. აკლება
და იჭჭიდონ ამათმა რამდენიც უნდათ. რატო არის აბრაამი დაინტერესებული ეს კონფლიქტი მოგვარდეს? ომში ხო გადაიზრდება. ბატონო, ომში შესაძლებელია მეორევანი ომში არ გადაზარდოს, არ არის გამორიცხული, ომში არ გადაზარდოს რამდენიმე დაჟიანი სამაგალითოდ და აბრაამი ყოველ შემთხვევაში ამ სამოგონო პროგრამას წარმოადგენს, მაგრამ აქ სხვა რამის, აი ქრისტიანულ ლიტერატურაზე რა მახვილდება ყურადღება ისეთ რომ თუ კი ეს არეულობა ასე გაგრძელდებოდა, მაშინ იქნებოდა დიდი საშიშროება იმისა, რომ ის წარმართი ტომები, რომლებიც მის გარშემო ცხოვრობდნენ, ითხოვდნენ, აი აბრაამის ღმერთი ასეთია. ანუ აბრაამს ეშინია რისი? აბრაამი უფრთხის რას, რომ წარმართულ ტომებმა არ დაინახონ, როგორც ჩვენ ცხოვრობთ, ისე ცხოვრობენ ესენიც. ანუ თუ მაშინ აი რელიგიურია გარემო გესეთ მეგობრებო და ადამიანი ცხოვრობს ისე როგორი ღმერთი წამყავს. ეს დღევანდელ დღემდე ეს უბრალოდ ამის აღიარება არ ხდება. დღეს ჩვენ დავაკვირდეთ ამას მეგობრებო, ძალიან ჩვენ მე შევეხებით ამ თემას. როგორი აზროვნებაც მაგ ჩემი აზროვნებით ვაჩვენებ რომელია ჩემი ღმერთი. ზუსტად რაც არ უნდა პირჯვარი ვიწერო, რაც არ უნდა ბევრ ენაზე მწამსიზე პირად დავთქვა, რაც არ უნდა ხმამაღლა ვიძახო, რომ ქრისტეში ორი ბუნება იყო, ერთი პიროვნება იყო და ქრისტე ღმერთია. რაც არ უნდა ეს ვადასტურო და რაც არ უნდა ეს ხმამაღლა ვილაპარაკო. როგორც ცხოვრობ და როგორც ვაზრობენ, სინამდვილეში ის არის ჩემი ღმერთი და არა ის ქრისტე, რომელიც განკაცდა და რომელიც ისტორიულია. თუ კი არ შემიძლია, მე არ შემიძლია რას გულისხმობ, მე რაღაცა მიუღებელია ჩემთვის სიტყვაზე თქვა, არ გინახავთ არასდროს ქრისტიანი, რომელიც მსხვილი სათლი დარბის ტაძარში და კარიერისტული წინსვლისათვის ყველაფერს გადროლობს. არ გინახავთ არასდროს ექიმი, რომელსაც ბევრი მამა უყავს მაკაცი და რაღაც ამით მოხადულობს და თავის პაციენტს ისე ექცევა, როგორც შემოსავლის წყაროს, სანამ ბოლომდე არ გამოწველის, იმას თავის იმიდან არ გაუჩვენ. არ გინახავთ ესეთი რამე? როგორ ფიქრობ, მისი ღმერთი ვინ არის? კი პასუხებთ ის, რომ მისი ღმერთი ქრისტეა, მაგრამ ეს ის ქრისტე კი არა, რომელიც განკასა და იცვლებები მოხდა. ეს ის ქრისტეა, რომელიც თვითონ გამოიგონა. სწორედ ამაზე ამბობს მაცხოვარი, თუ ქრისტეები მოვლენო. სწორედ ამაზე ამბობს მაცხოვარი, მაშინ მრავალი მეტყვის მე, უფალო, რას უპასუხებ? ოქროპედი ამბობს, ყველაზე ძლიერ გეშინოდეთ ამისა. ყველაზე ძლიერ გეშინოდეთ ამისა, ყოვლად მოწყალი უფალი, როგორ იბურნებს პირს თქვენგან და იტყვის. არ ვიცი ვინ ახალშენ, როგორ შეიძლება ქრისტე ვინმეს არ იცოდეს, მაგრამ არსი ეს არის სწორედ, რომ შენ იქადი ქრისტეს სახელით, მაგრამ არ იქადი იმ ისტორიული ქრისტეთი, რომელიც მოვიდა. შენი გამოგონილი ღმერთი ყავს და ამას არქვევი იესო ქრისტეს. საქმეც ეს არის, აბრაამი აქ ასე იქცევას, თავისი ეს არის, აბრაამი ამოწმებს ღმერთს, არა ბევრი ლაპარაკით, არამედ აბრაამი ამოწმებს ღმერთს თავისი ცხოვრებით, თავისი აზროვნების ფორმით. ზუსტად იმას აკეთებს მეგობრებო, ხას უსვავ. ამიტომ იწვევს ეს კაცი ჩემში ძალიან დიდ, ჩემში მე შუაში ვარ, რა ქვია, ქრისტიანულ ეგზეგეტიკაში და დიდ მოაზროვნეებში. ამიტომაც იწვევს უდიდეს გაოცებას. ზუსტად იმას აკეთებს, რასაც პირველ საუკუნეებში ქრისტიანები აკეთებდნენ და რასაც ზოგადად ქრისტიანები უნდა აკეთებდნენ რა, თავისი ცხოვრებით დაამოწმო ქრისტე. თავისი შენი ცხოვრებით დაამოწმო ღმერთი. აი მაგალითად პირველ საუკუნეებში რა იყო ბრალდება ქრისტიანების? ასაბრალდება ქრისტიანებს. იყვნენ ათეისტები, იყვნენ კანიბალები და იყვნენ ინცესტის საღამოების ორგანიზატორები. აი რომ იყო გარყვნილესი. აი გრიგოლ ნოსელი და გრიგოლ ღვთისმეტყველს აქვს სწავლება და ამ სწავლებას დაეხმო ეკლესია, როდესაც კითხვა დაუსვეს მას, რატო განკაცდა ქრისტე მაინც და მაინც მაშინ როცა განკაცდა და არა ადრე და არა გვიან. და ამ მამას აქვს ეს თავისი აზრი გამოთქმული, მე მეტი არ შემხვედრია და მთელი ისა რა ქვია, აი მთელი ეკლესია აი ამით პასუხობს სწორედ. როდესაც დაცემულობა ბოლომდე, ანუ უწვერვალესი იმით გამოვლინა დაცემულობით, უზნეობა, აი თავის პიკს მიაღწია, ანუ ადამიანმა გამოხატა მთელი თავისი საშინელება საკუთარი დაცემულობისა, ის ზუსტად მაშინ მოვიდაო ღმერთი ეს ორი წმინდა მამა ამბობს. ძალიან ისი თქმა მიდამთ, რომ იმდენად გარყვნილია, რომ ამაზე გარყვნილი რომი არ შეიძლება. მაგრამ ქრისტიანებზე კიდევ ისეთ რაღაცას ავრცელებდნენ, რომ ამ გარყვნილების პიკში მყოფ საზოგადოებას ეს უკვირდა. როგორ შეიძლება ხო ასე ცხოვრობდნენ, რადონის ძიმი ამბებს ავრცელებდნენ ქრისტიანებთან დაკავშირებით. მაგრამ ნახეთ რა ხდება. გავიდა დრო და ნახეს ამ წარმოთქმა რომაელებმა, რომ აი ქრისტიანს რო უყურებ, არც კანიბალს გავს, არც ინცესტის ორგანიზატორს გავს, არც უღმერთოს გავს. რითი გავრცელდა ქრისტიანობა? ბევრი ლაპარაკით, რომ ქრისტე არა, ქრისტიანობა უწინარესყოლისა ქრისტიანობა გავრცელება დაიწყო ქრისტიანების ცხოვრებით, ქრისტიანების აზროვნებით. ეს იყო უძლიერესი კადაგება, ეს იყო უმძლავრესი მისიონერობა, როდესაც ღმერთს ადასტურებ შენი ცხოვრებით. აი ეს უნდა აბრაამს სწორედ, რომ ჩვენი საქციელით ის ღმერთი, ჩვენი ღმერთი არ მიემსგავსოს იმათ ღმერთებს, რომლებიც ჩვენ გარშემო ცხოვრობენ, რატომ? იმიტომ რომ მათ გარშემო წარმართები ასე ცხოვრობენ და ამიტომ ჩვენ ასე არ უნდა ვიცხოვროთ. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, აი ამ მონაკოჩი, რომელიც იყვება მეგობრებო, გახლავთ რა. წყემსებს აქვთ დავა.
წემსებს არ და ანუ პრობლემა არის ქვემოთ. ქვემოდან იწყება პრობლემა. პრობლემა რომელიც ქვემოდან იწყება, მისი მოგვარებაც თუ ქვემოდან იქნა დაწყებული, ის აუცილებლად მოუგვარებელ კონფლიქტში გადავა. პრობლემა უნდა გვარდებოდეს არა ქვემოთ, არამედ პრობლემა უნდა გვარდებოდეს ზემოთ. თავი უნდა აგვარებდეს პრობლემას და არა სხეულის ორგანოები. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენ რევოლუციების ისტორიას თუ გავაცნობით, ყველა რევოლუცია ერთიანი იდეით მოდის ძმობის, ერთობისა და თავისუფლებისა და ჩვენ ვერც ერთი რევოლუციის ბოლოში ვერ ვანახებთ ვერც ძმობას, ვერც ერთობას და ვერც თავისუფლებას, ასეთი რამე არ არსებობს. არსობრივად იწყება მოძრაობა იწყება მოძრაობა მასებში, იწყება მოძრაობა ქვემოთ და ქვემოდან სხეულის ნაწილები გეგმავენ პრობლემის მოგვარებას და არა სხეულის თავი. აი ახლა გლოთია ძალიან საინტერესო. მეგობრებო, აი ეგზეგეტიკაში ამას ძალიან საინტერესოდ ექცევა ყურადღება, რომ როდესაც აბრაამი ლოტს მიმართავს აი ამ არჩევანს მისცემს, აი ლოტთან დაკავშირებით ნათქვამია ლოტმა მიმოიხედაო. დაიწყო ადგილების თვალიერება. აი ზუსტად ამ ადგილას შედება ეგზეგეტიკა და ყველა ამბობს, ვინმე თუ შეეხვა იმას. ლოტს არც კი ულოცია. ლოტს აზრადაც კი არ მოსულია ის, რომ ბიძამისისთვის ეთქვა, რომ არა შენს ადგილსაც გამიკუთვნები წავალ მორჩილების სული. ლოტთან დაკარგულია ყველაფერი. ეს ხანაერი ლოტია. ლოტი მართალთა შორის არის შერაცხილი, პეტრე მოციქული მოიხსენიებს მას მართალთა შორის და მართლა ძალიან დიდი ადამიანი იყო, ჩვენ ლოტს კიდე შევეხებით. როდესაც რომელიც სოდომში დაიწყებს ცხოვრებას. ეს ძალიან დიდი, ძალიან საინტერესო მომენტია წმინდა წერილში და ჩვენ შევეხებით ამ მომენტს შემდგომ შეხვედრებზე, ერთ-ერთ შეხვედრაზე თავის დავაცადია, მაგრამ აქ რა არის საინტერესო ისიც, რომ მიუხედავად იმისა, ლოტი დიდია, ლოტი განსაკუთრებულია და მართლა ძალიან საინტერესო პიროვნება გახლავთ. ლოტი არ არის იმ მოწოდების სიმაღლეზე, რა მოწოდების სიმაღლეზე ადრე იყო. ადრე რა მოწოდების სიმაღლეზე იყო. ლოტს ორი ბიძი აქვს, ნახორი და აბრაამი. მამა მკვდარი ყავს, ხო ხარ? და ლოტი იყვება აბრაამს. ლოტს შეუძლია აბრაამს არ გაყვეს და მეორე ბიძიასთან დარჩეს. ლოტის ეს არჩევანი გაყვეს აბრაამს, გულისხმობს იმას, რომ ლოტს განსაკუთრებული პიროვნული თვისებები აქვს და წმინდა წერილი მას ყურადღებას აქცევს. სწორედ ეს განსაკუთრებულობა დაათმობი და სიმდიდრე. რას ნიშნავს დაათმობი? ჩვენ ვერსად ვერ ვნახავთ მეგობრებო. ლოტს კეთაყვანისცემას. ჩვენ ვერსად ვერ ვნახავთ ლოტს ღმერთისაგან გამდგარს, ჩვენ ვერსად ვერ ვნახავთ ლოტს გარყვნილს, ვერსად ვერ ვნახავთ ლოტს უღმერთობს. ესეთი ლოტი ისეთივე განსაკუთრებული, ისეთივე საოცარია, როგორც აქამდე იყო, მაგრამ ერთი პრობლემით. ის ერთია სწორედ ლოტს, რომ წმინდა წერილის თხრობიდან ჩამოაცილებს ავტორი და სხვა რამეზე გადაგვატარებს ყურადღებას. რა არის ეს? მეგობრებო, ლოტი ყველაფერ ამას აი თავის მისიონერობას წყემსი სიტყვა წყემსი შეგნებულად არის ნახსენები და წყემსების კონფლიქტი შეგნებულად არის ნახსენები. ლოტს აქვს ასეთი გეგმა. ის საქმიანობა, რა საქმიანობასაც აბრაამთან ერთად ეწეოდა, რა საქმიანობას ეწეოდა აბრაამთან ერთად. მასთან ერთად აშენებდა საკურთხეველებს, ანუ მასთან ერთად ქადაგებდა. ლოტმა თავისი გზა ირჩია, მისიონერობის თავისი გზა ირჩია. ლოტმა იცის აბრაამთან ერთად, როგორ უნდა იქადაგოს, მაგრამ ისიც იცის, მარტომ როგორ უნდა აკეთოს ეს საქმე. თავისი სამისიონერო გზა, თავისი გეგმა და თვითონ ძალიან კარგად ისისას გააკეთებს. შესაბამისად, სიმდიდრე ლოტში გააჩინა რა? სიმდიდრე ლოტში გააჩინა თავკერძოობის პრობლემა. გააჩინა იმისი პრობლემა, რომ ამ სისავსის მიღმათაც მას შეუძლია ღვთისმსახურად შედგეს. ლოტს მოეწონება იორდანის, მდინარე იორდანის ნაპირებთან ბარაქიანი მიწა სოდომის შემოგარენში. ძალიან მდიდარი იყო ეს მიწა. სოდომს მე ჩვენ შევეხებით და ვიტყვით, რომ სოდომში ღარიბი კაცი არ არსებობდა, სულ ყველა მდიდარი იყო და სოდომი იყო ადგილი, სადაც ფულის საშობილად მიდიოდა ხალხი და ჩვენ ამას მე მოგვიანებით ამაზე აუცილებლად ვიტყვით. უბრალოდ აქ რა მინდა ვთქვა, რომ ლოტს მოეწონება სწორედ ეს სიმდიდრე. ლოტის მისიონერობაში ეს არის პრობლემა მეგობრებო. ლოტი აპირებს გააგრძელოს და ამოწმოს ღმერთი ასკეტური მოღვაწეობის გარეშე. ლოტმა კომფორტი უნდა შეიქმნას და ამ კომფორტში უნდა იქადაგოს. ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვნახავთ. აბრაამის ქადაგებს ღმერთს, ლოტიც ქადაგებს ღმერთს, მაგრამ აბრაამის ქადაგებას ისმენს წარმართობა და ლოტს საკუთარ სახლში წაუსვენ. არ ჯერათ იმის. რატო? ორივე ერთ და იგივე რამეს ამბობს. ორივე ერთ და იგივე რამე და ჩვენ ვნახავთ აბრაამის სტუმართმოყვარია, ლოტის სტუმართმოყვარია, ერთნაირად ცხოვრობენ, ერთნაირად ქადაგებენ, ერთნაირ რამეს ამბობენ, ერთნაირად აზროვნებენ, მაგრამ ერთი უნაყოფოა და მეორე ნაყოფიერია. ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ლოტი იმ ლეხვის ხეს გავს, რომელიც ნაყოფს ვერ იძლევა და ჩრდილს იძლევა. ხე კი, რომელიც ნაყოფით უნდა დაფასდეს, ჩრდილით არ დაფასდება არავითარ შემთხვევაში, ის ხე უნდა მოიკვეთოს, ან და უნდა გახმეს მაცხოვრის მითითების სამები.
ნაყოფით იზომება ხედა არამისგან მოცემული ჭრდილით, რომელიც შეიძლება მოსასვენებლად, ანუ სოციალიზმისათვის ძალიან მისაღები იყოს, ეს იყო დაგვიბრუნდა ისევ აქ, რომ შესაძლებელია აი ამ ლერღვის ხის ჭრდილის ქვეშ ნახავს მაცხოვარი ნათანაელს და ამ ჭრდილიდან მოუწოდებს მას, სწორედ ამ ჭრდილი არ არის ცუდი, ჭრდილი ძალიან კარგია, ცისაგან იფარავს თავს კაცი და ძალიან ისეთი მოსასვენებელი ადგილია, მაგრამ ხე ჭრდილის მიცემით არ ფასდება, ხე ნაყოფით ფასდება, ამიტომ როდესაც აი უნაყოფო ლერღვის ხე ეს არის სწორედ ის კრებული, რომელიც ნაყოფს არ იძლევა და რაღაც სოციალურ პირობებს იძლევა და სოციალური მოსვენების პირობებს იძლევა, იმიტომ როდესაც ხის ფუნქცია და ხის დანიშნულება ნაყოფის მიცემაა სწორედ. შესაბამისად, მეგობრებო, აი ამ ადგილას ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ლოთის არჩევანი არის არა ის, რომ ღმერთი ის იქადაგოს მის ასკეტურ ღვაწლში, სხვანაირად ღმერთს ვერ იქადაგებ, კომფორტზე თუ გადახვალ ღმერთს ვერ იქადაგებ, შენ თავს თუ არ გაუბატონდები, ანუ ასკეტს არ არის, ასკეტს არის ვარჯიშობ, ასკეტს ეს სულიერი ათლეტიზმი. ანუ შენ სულს თუ არ ავარჯიშებ, შენი სული თუ გაზულუხდა, ვერანაირად ვერ დაამოწმებ ღმერთს, შენ თავზე თუ არ გაბატონდები, ვერანაირად ვერ დაამოწმებ ღმერთს. შესაბამისად, ლოთის არჩევანი ეს არის წავიდეს მდიდარი მხარისაკენ. მეგობრებო, ამ მიწას ეს უბრალოდ ტექსტუალურად მინდა გითხრათ, მხოლოდ კონტექსტუალურად სხვა დროს ვისაუბრებთ ამაზე, ამ მიწას ეწოდება ნაყოფიერი და ბარაქიანი, როგორც ეგვიპტელთა მიწა. ეგვიპტის მიწა არის საზომივით არის. ეს საზომივით არის, იმიტომ რომ ბარაქიანობა, სიმდიდრე, კომფორტულობა თუ გინდა ეგვიპტეს უკავშირდები სულ, აი ეგვიპტეთის ზომა ამას ისუნავეზის ანდერჩი გოქრემა კიდევ ეს სიტყვა რომ ის რა ქვია, ისეთივე ბარაქიანი, ანუ ძირითადად თაფლით სავსე ქვეყანაა, ისეთივე ბარაქიანი, როგორი ბარაქიანიც ეგვიპტელთა მიწას უპირისპირდება. უпроსტად მიემსგავსება ხოლმე ხშირად ამ მიწის ბარაქიანობა. თითქოს აქ ეგვიპტე ახსენებს მინდა წერილმა, მაგრამ ლოთის სოდომისკენ დაიძრება სწორედ და ჩვენ წინაშე ხვედრაზე ვთქვით, აეგიპტოს კირილი ალექსანდრელი აკეთებს ამაზე აქცენტს, ეს არის ქვესკნელის, სიბნელის, სიშავე და წმინდა წერილის ეგზეგეტიკაში ეგვიპტე ხშირად გამოდის ჯოჯოხეთის სიმბოლო. თითქოს აი აქეთკენ აიღო გეზი მემან ლოთმა, იმ დროს როდესაც თქვენ გაგახსენებთ, აბრაამი მოქცეულია ბეთილსა და ხაღაის შორის, ხაღაი გრევას რაღაცა ნანგრევების გროვას ნიშნავს, ბეთილი, ბეთ-ელ ნიშნავს უფლის სახლს, ხოლო აბრაამის არჩევანია იაროს არა გრევისაკენ, გატიალებისაკენ, არამედ იაროს უფლის სახლისაკენ. სწორედ ამის შემდგომ მეგობრებო, აი ამის შემდგომ წმინდა წერილში არის ერთი ძალიან საინტერესო გამოცხადება, ღმერთი ეცხადება აბრაამს და ეუბნება. მოიხილე კიდით კიდემდე ეს მიწა. მოიარე ის. ჩრდილოეთით, სამხრეთით, აღმოსავლეთით, დასავლეთით. ჯვრის სახით მოახილინებს ამ მიწას და ეტყვის ეს მიწა შენთვის და შენი მოთქმისთვის მომიცია. თუ კი ვინმე შეძლებს ქვიშის აღრაცვას, შენი მოთქმის დათვლაც შესაძლებელი იქნება. როგორც ერთ-ერთი მამამბრძანებს მე სამწუხაროდ ახლა იმამის სახელი მართლა დამაუწყდა, არ მახსენდება უბრალოდ შესაძლებელია უხროპელი იყოს, არ არის გამორიცხული, მაგრამ ვერ ვადასტურებ. აი ამბობს ასეთ რაღაცა, რომ როგორც კი ლოთი განეშორავა აბრაამს, მაშინ რომ მოვიდა ეს კურთხევაო. ეს დანიშნებელიაო იმისია, რომ ლოთმა თავი თვითონ უარი განზე გამდგარიყო იმ ბადმოსილი წიაღისაგან, რომელიც წიაღშიც აბრაამის ოჯახში იხილებოდა. ლოთი თვითონ გაექცა აი ამ მაკურთხეველობას. რაც შეეხება გამოცხადების განსაკუთრებულობას, მეგობრებო, უკვე დააკვირდით, რომ ჯვრის სახით მოახილვინა ეს მიწა ღმერთმა აბრაამს და ჯვრის სახით მოახილვინა ღმერთმა ეს მიწა აბრაამს და კიდით კიდემდე მოავლინა. ახლა ეს კი იწევს გეოგრაფიულად ეს სად არის? ახლა ვიტყვით თანამედროვე პალესტინის ტერიტორია არის ეს ისრაელის ტერიტორია, ესე იგი ლიბანის მთა, ქვემოთ ეგვიპტის უდაბნომდე, მარცხნივ დიდი ზღვა და მარჯვნივ, ანუ ხმელთაშუა ზღვა და მარჯვნივ ისა, მდინარე იორდანი. თუმცა შემდგომ ამ ყველაფრის კორექტირება მოხდება. ჩვენ ნახავთ ამას რა, მდინარე იორდანის აღმოსავლეთით მიწები გაჩნდება, რომელიც ასევე ისრაელის ტერიტორიაში შემოვა და ისრაელის ტერიტორია დაკანონდება და შემდგომ მან კიდე რაღაც სხვადასხვა პრობლემებია. სხვა პრობლემებია დავითის დროს, სხვა პრობლემებია საულის დროს, მერე სოლომონის დროს და მერე ქვეყნის დაქცევა რო იწყება, ძნელია მიწების შიდა კოლექტივება ხდება და სულხრებიან მერე. ბოლოს დღესაც მინდა ვთქვა მეგობრებო, გახლავთ რა. ხო, კიდით კიდემდე როგორ მოიხილა და როგორ მოიარა აბრაამა ეს ისა, ხო? ახლა აბრაამი რო დაიძრას, დავიდეს ჩრდილოეთში, რა ქვია, დანამდე ჩამოვიდეს ქვემოთ, იმამდე რა ქვია, ბერშებამდე სამხრეთით, მერე წავიდეს აქეთ დასავლეთით და ზღვასთან მივიდეს, წამოვიდეს აღმოსავლეთით და იორდანეს მიადგეს, ხო? ამათ წლები დაჭირდებოდა.
ეს წლები თავისთავად ცხადია, აბრაამის ამ გამოცხადებაში არ არის გახარჯული, ამიტომ საეკლესიო ეგზეგეტიკაში ნათქვამი ასეთი რაღაცა გახსოვთ, ბაცხოვრას 3 გამოსწორება ჰქონდა უდაბნოში და დაცემულმა ძალამ, ისა რა ქვია, სოფლის დიდება რომ მოახერვინა მას და უთხრა რომ ამ ყველაფერი ხო შენ დამოცემულ არს და შენ მომცემ თუ კი დაეცემი და თაყვანსცემ ხო ანუ თუ კი დაცემულ ძალას შეეძლო წარმოსახვით ეჩვენებინა მთელი ქვეყნიერება მით უფრო ღმერთიანს ნუ აბრაამისათვის გონების თვალით შემოეტარებინა მთელი ეს სივრცე ანუ გამოცხადებით იქნა ეს მოხილული ეს სივრცე აქტიური ქვეყანა გამოცხადებით გონებითი თვალით იქნა შემოწერილი და სწორედ აი ამ მიწაზე მკვიდრობა აღუთქვა მას ღმერთმა მე ვფიქრობ რომ ვფიქრობ რომ ამით ეს თემა და დღევანდელი შეხვედრა თემით დავასრულოთ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა უნდა დავიწყოთ საუბარი პროცესის ტყვეობაზე და მე მელქისედეკზე და დამღრელიც იქნება და შორსაც წავალთ ამი ასობით რა. თუ რომ დროც მას მეშვება. მიყავს თვალსას. კი, თავშევეცა ძალიან მოგვითხრით, აი სიმდიდრეს ოფისაც შეეხეთ თქვენ ხონდა. ეკლესია ამას ადასტურებს, ყველაფერს ჩვენ იქიდან გავდენებს საუბრობთ. აი ძირითადად ლაიტმოტივი არის სიმდიდრე რაც შეიძლება დამართოს კაცს პოტენციურად. იმას ეკუთვნის და არა მდიდარ ადამიანს, იმიტომ რომ ერთ-ერთი მაგალითი გარდა იმისა, რაც თქვენ მოიხმართ, არის იოსებ არიმათიელი, რომელიც უდიდესი იყო, მაგრამ სიცოცხლეში ემოწაფება ქრისტეს და თორმა ისე მოაწყო, რომ იოსებ არიმათიელს გამოასყიδιნა მისივე სხეული პილატესაგან, ხო, როცა შეძლოს სხვანაირად მოეწყო, ხო? იგივე მოერგო მაგალითად მისი ტვინი პილატესი და ისე მის მოწაფეებს გაეტანა პეტრესთან მაგალითად. მაგრამ იოსებ არიმათიელს ამით გვეუბნება, რომ სიმდიდრე თავისთავად ეს არ არის მოგოდება. მეორე ახლა იგივე ის აბრაამთან მიმართებაში, აი როდესაც მე მძალით საოცარია ახლა ეს მომენტი რა კარგი ის თქვენ ლექსებად რაღაცებს ვუყურებთ, რომ უფრო სულწროსობის სუბორდინაციული მომენტები მაგერა 71 საუკუნის შეკიდების დარჩენილი იყო, ხო, როცა უფროსებს პატივს და მათი სიტუაციების და მაშინ რაც უფრო უკან მიწევდა, თუნდაც აბრაამის როც უფრო სულწროსობა იყო ყველაზე ისეთი იერარქიული მაგრამ ახლა ეს აბრაამი განიარაღებული ზის ლოგის და პატარა ბიჭს ეუბნება, ხო, მესწავლასთან შედარებით. მოდი რა შემაირჩიო რა რასაც შენ გააკეთებ იმას დავემორჩილებია და მე ვფიქრობ რომ ამას აბრაამი ერთ-ერთი იმის გამო აკეთებს რომ უყურებს თუ რას მართებს სიმდიდრე მის შვილს და არა ადმინისტრირებით აკეთებს მის გამოსვლას არამედ სიყვარულით და სიყვარულში იხევს უკან ალბათ აქედან გამომდინარე რომ ხეუნება რასაც შენ გადაწყვიტე მე იმას ვემორჩილები და შაკეთებს საოცარ შემოქმედებს როდესაც მე თვითონ ანალიზებს თქვენ მე ჩვენ გამიხსენებთ და თქვენ რაც ემართება მე და ეს მისი განასარჩენი შეიქმნა. მისი განასარჩენი შეიქმნა, მაგრამ პრობლემა არის რომ მე ჩვენ ამას შემდეგ შეხვედრაზე ვიყოს მიუხედავად იმისა რომ ლოთი დაუბრუნდება რომ ღმერთი ლოთს დააბრუნებს აბრაამთან ლოთი მაინც უარს ამბობს აბრაამთან ყოფნაზე და მაინც კომფორტისკენ მიდის, ამიტომ ამ კომფორტს ამიტომ თქო სიმდიდრემ შეცვალა ლოთი იმასო და სიმდიდრეს არ შეეცადა. ხო, არა, აბრაამი ეცადა თავისთავად ცხადია. კი, თავისთავად ცხადია. კი. ეხლა ახალ აქცენტს გადავწყვეტ რომ ვფიქრობ რომ დაცემული ზარა ეუბნება ქრისტეს რომ ამ ქვეყნის დიდებას მოგცემო. ან მაგ მომენტს ვიხდები ან ბოლომდე არის ის რომ ის ღმერთი არის თუ არ ვიცი ხიბლავს ანუ ისრას ხო. როგორ არის მანდ არის ორი მომენტი რა, შეიძლება საინტერესო კითხვასა ერთი მომენტი არის ის რომ ჩვენ ვერ ვიტყვით რომ გველის თავის გამჭეჭყავს ელოდება არა მარტო ადამიანს, არამედ ელოდება გველიც. გველმაც იცისობას თავი გაეჭეჭება. ბოროტების არსი რა არის, იცი? აი მამაოს ვალაპარაკებული გამოიყენებს. ბოროტების არსი არ უნდა ვიტყვი, ბოროტების მახასიათებელი რა არის, იცი? ბოროტება იმდენად ჯიუტია, რომ თავს ვერ იკავებს, აი დარწმუნებული შეიძლება იყოს იმაში, რომ დამარცხდება, მაგრამ იმდენად ჯიუტია თავის ბოროტებაში, რომ ის აუცილებლად გამოავლენს თავის ბრძოლა. იცის ახლა ხო იცის ბოროტმა, რომ ღმერთს ვერ შეეწინააღმდეგება, ღმერთს ვერ აჯანმრთელად იცის, მაგრამ მასში დევს ეს თავშეუკავებლობა, მასში დევს აი უდიდის უსიცრულობით, თავხედობით, უზრდელობით გამოახატვინებს ხოლმე თავის თავს. მიუხედავად იცის ეს წამგებიანი, მაგრამ თავს ვერ იკავებს, აი ბოროტების ერთ-ერთი თვისება თავშეუკავებლობა, რატო ამბობ ამას მე? იმიტომ რომ აი ბოროტება აი გველი დაინტერესებულია ვინ დგას ჩემ წინაშე. ეს ვიღაც არის ისეთი რომელშიც მე გაქანება ვერ ვიპოვი, ანუ
ისეთი დიდი წმინდანები და მართლები როგორც იყვნენ მოსე, ნოე, ესაია, დავითი, ხო, ყველგან ახას საფრთხელი პოროტა. მაგრამ აი იესო ნაზარეთში ვერაფერდა ვინ არის ეს აინტერესებს. საქმე ის არის, რომ თვითონ აზრი, აი თქო მესიანური იდეა, ჩვენ ქრისტიანული სიმაღლიდან ვიცით, აქედან ამ გადასახედიდან ვიცით, თორემ იმ გადასახედიდან თვითონ იდეა ღმერთი ადამიანი გახდეს, ეს აბსოლუტურად გაუგებარია. დღემდე გაუგებარია, მაგრამ სწავლებაში გვაქვს და ამიტომ ვიღებთ. თორე ასეთი სწავლება, როგორც ასეთი, რომ თვითონ ღმერთი უნდა განკაცდეს და თვითონ ღმერთი უნდა მოვიდეს, ხო? ეს იდეა აბსოლუტურად უცხო იყო. მესია უნდა მოვიდეს, ამიტომ დღემდე იუდეველი ელოდება მესიას, მაგრამ ეს მესია არ არის ღმერთი, ეს მესია არის განსაკუთრებული ღმერთის წინაშე. იმ დროს, როდესაც ქრისტიანობა ამბობს, არის არა განსაკუთრებული ღმერთის წინაშე, ამით არის თავად ღმერთი. აი ამ ღმერთი, ანუ როდესაც დაცემული ძალა მას ეუბნება, აი ეს ეჭვია, ვინ ადგას განსაკუთრებული წმინდანი, რომელიც მე თავს მიჭეჭყავს, იმიტომ რომ თუ ის განსაკუთრებული წმინდანია, თავს ვერ გაუჭეჭყავს. მისი თავის გაჭეჭყვა ერთადერთ შეუძლია მარტო. ადამიანს ეს არ შეუძლია. რატო? ჩვენ ამას მივალთ ამ ადგილაზე ვილაპარაკეთ. პრინციპში არ ვარდგომამდე ვერ წხვდება, ხო? არის დაცემული ძალა. მე მგონი ჯოჯოხეთში ჩასვლა. და მეორე დეტალი, ნახე შეხედე, ძალიან საინტერესო მეორე დეტალია მაგინაში. როდესაც დაცემული ძალას თავაზობს ფურები გადააქციოს, ქვები გადააქციოს ფურებად, გადმოხდეს ტატრიდან და ანგელოზები ხელში დაიჭერენ, მთელ სამყაროს რატო თავაზობს ამას შეხედე? ანუ დაცემული ძალა ასე ლაპარაკება, იცი, შენ სათილას რო ვიყო მე ამას გავაკეთებდი. აი ამ ხელა ძალა რომ მქონდეს რომელიც შენშია, ხო? ერთ-ერთი გააზრება ამის ესია. მე ვიქნებოდი ყველაზე მდიდარი, მე ვიქნებოდი ყველაზე პოპულარული და მე ვიქნებოდი ყველაზე ბრძანებელი. აი ეს დებს, ანუ ბოროტის თავად ბოროტის ბაზონობს თავისი კრიტერიუმებით. აი ის ღმერთო მაპატია ძალიან ხმამაღლა გამომდის ახლა ლაპარაკი, მაგრამ აი ასეთი მდგომარეობა რომ მას ჰქონდეს, ის აუცილებლად იქნებოდა, ის აუცილებლად ქვებს პურებად გადააქცევდა, თავს ტაძრიდან გადაიგდებდა და ქვეყნიერებაზე გაბატონდა. ამას თავაზობს. მეორენაირად შეხედე რა არის ეს. კიდევ ერთი კუთხით შეხედე, რას თავაზობს ქრისტეს? სოციალურ-პოლიტიკურ მსახურებას. სულ ადამიანებს. სოციალურ პოლიტიკურ მსახურებას. ამიტომ აი ნებისმიერ, აი მე ახლა მე შეიძლება შევეხოთ ამას, მაგრამ ჩვენ ვნახავთ, როდესაც ქრისტიანობა გამოცხადდა ნებადართული რელიგია და შემდგომ სახელმწიფო რელიგიად, ეს შეგნებულ ქრისტიანებს მაინც და მაინც არ გახარებინეთ. იმიტომ რომ გაჩნდა საშიშროება, რისი საშიშროება? ეკლესია გამხდარიყო ინსტიტუცია, სახელმწიფო გახდა კიდევ რაღაც არა გამხდარა, მაგრამ რაღაცა აზრით ამიტომ აი კითხვა არ გიჩნდებათ და ეს მე ძალიან მომწონს სამეცნიერო ლიტერატურაში აი ეს მიხვედრა და ეს მიგდება. სწორედ მაშინ, როდესაც ეკლესიის დევნა ხდება, ეკლესია თავის წიაღში გამოიგონებს ჭყალებში, გამოიგონებს რაღაცა წიაღს, სადაც დევნას დაიწყოს. თავის თავში და რა წიაღია ეს წიაღი? მონასტერი. ინსტიტუციონალურად ეგრე მომენტალურად გაიყვანს და მომენტალურად არსდება მონასტერი. მონასტერმა უნდა გააგრძელოს ის, რასაც აკეთებდა ეკლესია აი მომდე. რას აკეთებდა, რა იყო ეს მონასტერმა, რა წაიღო, რა დამალა თავის თავში მონასტერმა. დამალა ის, რასაც ქრისტემ მიუგო აი ამ უდაბნოში, რომ არც ქვების პურებაც ევა, არც სოციალური მსახურება, არც პოლიტიკური მსახურება და არც რელიგიური მსახურება ჩემი საქმე არ არის. აი ეს წაიღო მონასტერმა თავის იმაში, თავის წიაღში. ამიტომაც არის რომ დღევანდელ დღემდე, ხო, ეკლესიისათვის, ხო, მონასტერი არის საღვთისმეტყველო ტონის მილცელი. მე ახლა არ დამცალდა და ახლა განავითარ ხელი შემიშალა, მაგრამ სულთადაზე ფართოდ არ შევეხი ამას. მე შეიძლება შევეხოთ ამას. ხდება დღევანდელ თეოლოგიაში, თანამედროვე თეოლოგიაში ხდება თეოლოგიის ანთროპოლოგიზება. ჩვენ ქრისტიანულ ლიტერატურაში ანთროპოლოგიურ სწავლებას, აი ამ სიტყვის საკუთრივი მნიშვნელობით ვეღარ. არსად არ ქრისტიანული ანთროპოლოგია არ არსებობს. ეს შემდგომ გამოიყო ცალკე იმად ეს გასაგებია, მაგრამ აი როგორც ასეთი ხო, ქრისტიანული ეთიკა, ქრისტიანული ანთროპოლოგია, ესეთი რამე არ არსებობს. ეს ყველაფერი თავმოყრილია მამათა ასკეტურ ნაშრომებში. და ერთადერთი რამისკენ არის მიდრეკილი, საერთოდ სულის მაცხოვნებლობის ასკეტური გზა. აი ეს არის ეს მთავარი დეტალი არის ეს, ამის გარშემო წერას რისი თქმა მინდა მე, რომ დღეს თქვენ შეიძლება ნახოთ, ბოდიში შეიძლება თქვენ ვიცი როგორ ხედავთ, ახლად გამომცხვარი თუ გამოსაცხობი თუ რა ვიცი მე თეოლოგიის იმის მატარებელს, რომელმაც შეიძლება ძალიან კარგად იცის, ზეპირად იცის, რომელიმე წმინდა მამა რას წერდა. შეიძლება ძალიან კარგად იცის, რომელიღაცა ისტორიულ ეპოქაში ეკლესიის მდგომარეობა როგორი იყო.
რა არიციან, იცი და აღარ იციან, იცი? წმინდა წერილი აღარ იციან. იმ დროს, როდესაც წმინდა მამათა ნაშრომები ვერ იქნება წმინდა მამათა ნაშრომები, თუ ისინი არ ამოდიან იმ სულიდან, რა სული წმინდა წერილშია წარმოდგენილი. მე აღნახეთ რომელიმე ერთი მანახეთ, ერთი მამის შრომა მანახეთ, რომელიც არ ციტირებს, რომელიც არ ეხმობა წმინდა წერილის უწყებას. ვერ მანახეთ ასეთ რამეს. ამიტომ ესე ეს თეოლოგია როგორ ვითარდება, იცი? ვითარდება ასე, რაღაცა ერთი კონკრეტული ნაშრომის გარშემო დაიწყება საუბარს, ისე რომ იმ კონტექსტს სულ არ ითვალისწინებენ, წმინდა წერილის სული აქვს დაკარგული, ამიტომ შეიძლება ეს ახლად გამომცხვარი, უკვე გამოცხობილი თეოლოგთა შორის ხმამაღალ ჯერ არ ამბობენ ამას, რომ პოპულარობას არ მოუტანს ეს და ქულებს არ დაუწეს, თორე შენ რომ მათთან ეს საუბარი გამართო, ძალიან საინტერესო რამე შეიძლება წამოწდეთ. რომ ის საწერია წმინდა წერილში, ის მერია ჩამატებული, აპოკალიფსის წიგნი მერია შეტანილი, ანტიქრისტე კი არ მოვა, ეს ქრისტიანული ზღაპრებია. და ამას თეოლოგიის სახელით საუბრობენ, გესმის? და რატო? აი აქედან გამომდინარე, მათში დაკარგულია მთავარი თეოლოგიური პრინციპია დაკარგული და ანთროპოლოგიური პრინციპია ჩასული. ეს თავის დროზე ხოთაშორის იწინასწარმეტყველა დასავლეთში ბალთაზარმა და აღმოსავლეთში ფლორენსკიმ. თქვენს ეს რომ თეოლოგიის ანთროპოლოგიზაციის პროცესი უნდა დაიწყოს აუცილებლად. ეს ნორმალურიც არის, მაგრამ ერთი პირობით. ზუსტად ერთი პირობით. თუ კი ეს თეოლოგიის ანთროპოლოგიზაცია გააზრებული იქნება სინერგიის ყოლობაზე, ნუ პალამას მოძღვრებით. ანუ თუ კი ის ენერგია, რაც თეოსისიდან მოდის, ან ანთროპოლოგიას ამით განმარტავ, მაგრამ თუ კი ამას ცალკე დარგად, ქრისტიანულ დარგად მოაქცევ, შენ მიიღებ ჩვეულებრივ უღმერთო თეოლოგიას. აი, რასაც ბევრი ასე ვქოთ თეოლოგია. პირველი მეორე. ეს რა. აი თქვენ რო თქვით ის ეკლესიურები ვერ გავხდით, რელიგიური გავხდით მომენტში სული წმინდა თუ ადამიანში არ არის შემოსული, აზრი არ აქვს და იღლება ადამიანი, ხო? აი მაგალითად როგორც ვიცი პროტესტანტიზმი და ის კალვინიზმი და ის ანუ ადამიანი თვითონ ღმერთი ასე ვთქვათ, თვითონ ღმერთის ნებით ზოგ ადამიანებში არის სული წმინდა, ასე ვთქვათ, შემოსული და არჩენი არის განცილებული. ეს სულიწმინდა შემოსული ასე არ არის, იქ არის პრედესტინაციის, ანუ წინ არის განსაზღვრული მაცხონებლობა და აღმაცხონებლობა სულიწმინდის მადლზე. ისინი მადლზე არ საუბრობენ, ესეთ რაღაცა არ აქვს, იქ საერთოდ საიდუმლოებრივი დეტალი. ჩვენთან არის ძალიან მარტივად, არაფერი არ არის განსაზღვრული და ყველაფერს განუსაზღვრავს შენ თავს. ანუ მადლთან ზიარება თუ გავს, ანუ მადლის მიერი სინათლე თუ არის შენში და შენი სული ამით არის განათლებული, შენ სინერგიულ კავშირში ხარ ღმერთთან და მაცხონებლობის გზაზეც გახარ. თუ წმინდა იმ ბაზიდან არ ხარ შობილი და ევქარისტიას არ უკავშირდები და ეს მადლი შენში ამაღორძინებელი, მაცხონებელი მადლი ამოქმედებს, შენთვის უბრალოდ მაცხონებლობა ხდება უცხო და შესაბამისად ეს არის სწავლება, რომ ვერანაირად შენ ხა მე ვერანაირად ვერ გეტყვით ღმერთი რას გააკეთებს, მაგრამ სწავლებაში დევს ეს, რომ მაცხონებლობა არის ევქარისტიული. ეს იმას ანიშნავს, რომ ევქარისტიაში ჩართული ხარში გარანტირებული გაქვს ცხონება. ესეთი რამე საერთოდ არ არსებობს ქრისტიანობაში. მაგრამ ეს არის ის გზა, რა გზასაც შენ მაცხონებლობისაკენ მიყავ ხარ. საბოლოოდ ღმერთი რა სიტყვის ეს ღმერთის გადასაწყვეტი. ანუ ეს აუცილებელი გზაა. აუცილებელი გზა. აუცილებელზე აუცილებელი გზა. ევქარისტიაში ევქარისტიული მსახურება, ევქარისტიული ცხოვრება, ეს არის უპირობოდ აუცილებელი გზა. ეს გარანტია არ არის, მაგრამ უპირობოდ აუცილებელი გზაა. აი, როდესაც თქვენ საკმაოდ ბევრი ისაუბრეთ ეკლესიის სოციალურ ინსტიტუტ და ტრანსფორმაციის საშიშროებას ხედავ. ანუ მეორე მხარის ლოგიკა ჩემი აზრით ამ შემთხვევაში არის ეს, რომ როდესაც დაუშვათ სასულიერო პირი საუბრობს და დაუშვათ უქადაგებს თავის მრევლს, რომ აი იგივე ის მონაკვეთი, რომ ღარი დიდარი ვერ შევა როგორც აკლების ფუნქციას შემდეგ იგივე ის რომ აი აგერ ამ წმინდანმა ყველაფერი დათმო და წავიდა და ესე რაზე აპელირებენ რომ მე ეს სასულიერო პირი ჯდება ბოლო ხაობის მანქანაში და მიდის ისეთ გარემოში და ისეთ კომფორტში რომ ამ ხალხს უკვე ამისი აღარ ჯერა და ანუ სიმართლე გითხრათ, ჩემი აზრით ეს მოთხოვნა იმდენად ის მოლოდინი კი არ არის, რომ ეკლესია საყოველთაოდ მოაგვარებს პრობლემებს, არამედ უფრო არის, ასე ვთქვათ, საყვედური, რომ მოდი შესაბამისობაში მოდით იმ, ასე ვთქვათ, სტანდარტებთან, რომელსაც იდეაში ქადაგებთ, შეასრულეთ, თქვენ შეასრულეთ ის, რასაც ჩვენ გვასწავლეთ.
მე გულწრფელად გეუბნები თქვენ. აი გულწრფელად გეუბნებით. ხართ სამდე მართალი. გეთანხმებით ბოლომდე. და რატო? სწორედ ამაზე გელაპარაკეთ ახლა. ორივე ვადასტურებთ ღმერთს, ხო? მეც და თქვენც, მაგრამ შფერო ღმერთს ვადასტურებთ, ჩემი ღმერთის მადასტურებლობა უნდა ყოფო. ლაპარაკობ და არ ვცხოვრო, მაგრამ თქვენ ლაპარაკობ და ცხოვრობთ. ანუ რისი თქმა მინდა მე? როდესაც მე ხედავ აი ასეთ კატასტროფულ მდგომარეობას, რომელზეც აკეთებ თქვენ არცეც, ხო? მე უნდა დავსვა კითხვა, მარტო ეს არის სასულიერო პირი, რომელიც თავისი ცხოვრებით ადასტურებს ქრისტეს. და ძალიან ბევრი არიან ასეთები, რო არ ჩანან ანიშნავს იმას, რომ არ არის. მე თქვენ აბსოლუტურად გეთანხმებით. იმას უბრალოდ იმან ელემენტარული უხერხულობა უნდა ეკცნოს სამ დროს, ხო, როდესაც ამბიონზე დგას და ასეთ რამეს ამბობს და თავის თავს არ ეხება ეს. ეს ეთიკური პრობლემაა. რაზე შეგედაოთ, რა პასუხი გაგცეთ? დიახ, ეს ასეა. როდესაც შენ საუბრობ მოწყალებაზე და შენ ცხოვრებაში მოწყალების დატამალი არ არის. თავის თავად ცხადია, შენ სიტყვას, აი მაგალითად წარმოიდგინე შენ სიტყვას ავტორიტეტულობას ართმევს და ავტორიტეტულობას არსძენს, ხო? ანუ უნაყოფო ხდება შენი სიტყვა, ხო? რატომ იყო მაცხოვრის მოსვლის ჟამს ეს ფარისევლები, ეს ჯულის 24 საათი ღმერთზე ლაპარაკა, სულ ღმერთი ეკენათ ესე. არავინ არ უსმენთ, რატო? დამხლელი იყო ამათი ღმერთზე საუბარი და იესო ნაზარეველმა წარმოიდგინე ასეთი რაღაცა თქვა, რო ხურით არ გაუგონიათ. ისინი 24 საათი იმას ელაპარაკებოდნენ, რაც გაგონილი იყო და ცნობილი იყო და ამას უთქიცებდა იესო ნაზარეველმა საერთოდ რო აზრად არ მოსვეთ ისეთი რაღაცა უთხრა, რა იყო ეს? მარჯვენაში თუ გაგარტყავთ, მარცხნა მიუშვებია. როგორ შეიძლება იმას უსმინოს კაცო, იმდროინდელი? აი ამას უსმენ. რატო? იმიტომ წმინდა წერილში წერია, რომ მისი სიტყვაო ხო ძალით გამოდიოდა, რომ ძალა ქონდა მის სიტყვას, რას ნიშნავს? ანუ ადასტურებდა თავისი ცხოვრებით. როგორ ფიქრობთ თქვენ? მოციქულებს უეკატაკათ, დაემოწმებინათ ქრისტე და არ ეცხოვრათ ისე სამოციქულო როგორ ცხოვრობდნენ. როგორ ფიქრობთ? სამოციქულო ქადაგება წარმატებული იქნებოდა თუ არა? თავის თავად ხარ. როგორ ფიქრობთ ქრისტიანობა რომში როგორ გავრცელდა? გითხარით კიდევაც. ასე გავრცელდა. ასე როგორც თქვენ ამბობთ. შესაბამისად, ოღონდ ყურადღება მინდა მივაქციო იმას, ერთ დეტალს მინდა მივაქციო ყურადღება, ამას ძალიან ხო კარგად დაუკვირდეთ ამ დეტალს რა. ოდესაც ის სასულიერო პირი ქადაგებს ერთს და ცხოვრობს მეორენაირად, თავის თავად ცხადია ეს არის პრობლემა, მაგრამ ეს პრობლემა არ ისახება საიდუმლოდ მოქმედებას. ანუ იმას რის გამოც მე ეკლესიაში მივდივარ. მე ეკლესიაში მღვდლისთვის არ მივდივარ. მე მღვდლის მადიდებლობით არ ვარ დაკავებული. მე ეკლესიაში მივდივარ სულ სხვა რამის გამო. სულ არ მაინტერესებს ეს ჩემი ისა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რასაც თქვენ ამბობთ, ის არის პრობლემა. ხავს უსვამ, ის არის პრობლემა. მაგრამ როგორც ის პრობლემა ჩემთვის გახდება გადამწყვეტი ღმერთთან ურთიერთობისათვის, მე თურმე ეკლესიაში ამ მღვდლისათვის ვსულვარ და არა იმისათვის ღმერთთან შევხვედროდი. ეს მღვდელი რასაკეთებს ბოლომდე კი ჯიბზე ზის თუ იმაზე ზის, უბრალოდ მას ჩემთან პატივისცემა დაეკარგება, მურჩა დაკატავდა. მაგრამ საიდუმლოდ მოქმედება ჩემში ამით არ განისაზღვრება არავითარ შემთხვევაში. მე შვიდად ხვდავს უცნობ. ზოგი ასეთია, ზოგი ისეთია. რა ვქნათ ახლა? მაგრამ სიტყვაზე ახლა მოგიზა სიტყვაზე ვქნათ, ხო? თუ კი ბავშვი მოსანათლია, ხო? და მას კანონიერად ხელდასხმული სასულიერო პირი მღვდელმოქმედებას აღასრულებს, ხო? მე ნათლობის საიდუმლოს უკვირდები და არა იმას, ამ მღვდელმა ეს აქვია გუში რა გააკეთა. ეკლესია ამას უნდა უკვირდებოდეს და თავის თავად ცხადია უნდა ზრუნავდეს თავისი წევრების უწნეას ყოვლისა კლეოსის წევრების, ანუ იმის სიტყვის პატარა ჩართვას გავაკეთე, ეგ მაინტერესებს, ანუ ეკლესია კანონიკურად როგორ უყურებს, რომ თავშად თუ ღირსი არის მღვდელი, მაგრამ მან აღასრულა ეს საიდუმლოება, ეს საიდუმლოება იცვლება. საიდუმლო აღსრულებულია თავის თავად ცხადია. საიდუმლო ღვთის მოქმედება ადამიანის ვით არ განისაზღვრება არავითარ შემთხვევაში. საიდუმლო ეს არ არის მაგიური მოქმედება თავის თავად ცხადია, მაგრამ არც ადამიანზეა დამოკიდებული. არც ადამიანზეა დამოკიდებული. ანუ, როდესაც მღვდელი აღასრულებს საიდუმლო მღვდელმოქმედებას, საიდუმლო მღვდელმოქმედება არა იმით ვთქვათ, რომ მას რაღაცა მიცემულია და გარანტირებულად იმისია. ეს ასე არა, თავის თავად ცხადია ასე არა. აქ საეკლესიო ზედამხედველობას, ანუ ზედაობრივი ზედამხედველობა რაც შეიძლება მას შეუჩერდეს მღვდელმოქმედება და სულ არ არის გარანტირებული. კათოლიკებთან ეს გარანტირებულია. ერთხელ რომ მიეცეს მათ, ის მათ პლობს უკვე. შეიძლება რომ არ წავიდეთ. ნუ ეკლესიოლოგიური პრინციპი სხვანაირია და აღმოსავლეთში არა, თუ ნახავს ეს რაღაცა სულიერი ზედაობრივი კრიზისია, ის უბრალოდ შეუჩერდება მღვდელმოქმედება, ანუ ის მღვდელმოქმედება საიდუმლოდ მოქმედებითი აღარ იქნება. თორე თავის თავად ცხადია, კიდევ ერთხელ თქვენ რასაც თქვენი პრობლემა რაც დასვით, ბოლომდე მართებულად დასვით პრობლემა, მაგრამ აქ არის ერთი ბაქრა. რომ მე მღვდელმადიდებელი კი არა ვარ.
მე მართლმადიდებელი ვარ და ჩვენი პრობლემა სხვათა შორის ეს არის დღეს. ჩვენ ხალხიდან მრევლამდე იმიტომ ვერ ვიქეცით რომ ტერმინი ჩემი მამაო გახდა ჩვენი რელიგიის გამსაზღვრელი. რომ ეს ჩემი მამაო და ეს მღვდლების თაყვანისმცემელი ისინი. აი ეს პრობლემაა თავისთავად ცხადი. თქვენ რო თქვით რომ ეს ეკლესია არ არის სოციალური და შესაძლოა პოლიტიკური არ სოციალური და პოლიტიკური მაცხოვნებლობითი. და ამ საინტერესო ის არის რომ მაგის გათვალისწინებით ზუსტად ჩვენ ხო შეგვიძლია იმ დროს გაკეთება აი რახან ეკლესიის ცხოვრები თუ ცხოვრობ ეს განსაზღვრავს ჩვენ სოციალურ და პოლიტიკურ ისახება არ განსაზღვრავს ისახება ამაში ხო ასე გამოდის რომ ჩვენ შეგვიძლია კონკრეტულ ადამიანზე ვერ ვიტყვით მაგრამ სოციუმზე შეგვიძლია მისი პოლიტიკით განსაზღვროთ რამდენად ქრისტიანულია თუ არა როგორ არა ან ერი ქრისტიანული არის თუ არა კი როგორ არა კიდევ ერთხელ მომობა ამის მომდოდა ისი არ წარმოიდგინოთ თქვენ რომ ეს რაღაცა ეკლესიაში შეკრებილი ის რაღაცა ჩაკეტილი ის არის რომელიც მარტივ კითხოს დაგისვათ სულ მარტივ კითხოს დაგისვათ აი წარმოიდგინეთ დღეს კვირა დღეა ხო ლიტურგიაზე ვიყავით და წარმოიდგინეთ დღეს არის არჩევნები იმ საარჩევნო ყუთან ვინ მიდის აქ მოგამოვიდი ლიტურგიიდან მე დელი რო დგას და ამბიონიდან ქადაგებს ის ამბიონიდან რო ჩამოვა საქართველოს მოქალაქეა კაცო ის ამბიონთან უნდა მივაპატიეთ საარჩევნო ყუთან უნდა მივიდეს კაცო გადასახადებს იხდის ხო კანონის წინაშე ასეა განსაზღვრული ბოლო ხო მე ვამბობ რომ აი მაგალითად სახელმწიფოს ინტერესებში უნდა იყოს ეკლესიასთან ღირებულებითი თანამშრომლობა ვინაიდან რაც უფრო ზნეობრივად ჯანსაღია საზოგადოება ხო ფიქრობ ეს აი მაგალითად გერმანიაში მივიდნენ ამ დასკვნამდე რომ ჯანსაღი საზოგადოებისათვის აუცილებელია რელიგიის სწავლება რელიგიის ახლა არა ვთქვათ კონფესიური თვალსაზრისით არამედ რელიგიური კულტურის რელიგიური გამოცდილების ამის სწავლება აუცილებელია მივიდნენ ამ დასკვნამდე ხო ანუ ისახება ეს საზოგადოებას მაგრამ მე ისი საშიშროება არის ისი და რა საშიშროებას უნდა ხო რომ ეკლესია ფუნქციონალურად სხვა ის იტვირთოს არ შეიძლება ეს არა სამინისტრო დეპარტამენტი ეს ამას ასე უყურებს ბევრი იდეაში სასულიერო პირი შეიძლება აი ახლა შეიძლება სულ კითხოს რომ სასულიერო პირი შეიძლება პოლიტიკაში მოწესრიგდეს რა მინდა გითხრა იცი აი არა და მაგრამ ხო ჩვეულებრივი ქრისტიანიც არ მომოწილებთ არა მაგას ვერ გეტყვით რატო ანუ ჩვეულებრივი ქრისტიანიც ხო იგივე რეალურად იგივე არა იგივე და გეტყვით რატო ხო აი სიტყვაზე ვთქვათ ხო აი ეს სასულიერო პირი რომელიც მოვაწვევს ხო მისი ფუნქციონალური მოვაწვევა სულ სხვა სფეროს უკავშირდება რომელიც სფეროც ყველანაირ პოლიტიკურ ფორმაციაში და ყველანაირ სოციალურ ფორმაციაში მოქმედია და შედეგის მომტანია ანუ სასულიერო პირის სამოღვაწეო გზა არის ის გზა რომელიც გზას გაიარა ქრისტემ და გაიარეს მისმა მოციქულებმა ანუ ყოვლითურთ აი წარმოიდგინეთ ასეთი რაღაცა ნახეთ მოსე ჩვენ მივალთ ამ ადგილამდე რა წინ კი საინტერესო და სხვათა მოსე რომ ისრაელს გამოიყვანს და ისრაელისგან ერთხელ ჩამოყანო ინსტიტუტები რომ დაიწყოს მუშაობას სანამ ინსტიტუტები დაიწყოს მუშაობას მოსე რელიგიური ლიდერიც არის პოლიტიკური ლიდერიც არის სამართლებრივი აღსრულებელიც არის აღმასრულებელი ხელისუფლება ყველაფერია მოსე მაგრამ როგორც კი ეს შედგება ხო მოსე ყველა ფუნქციას ჩამოიციოს მარტო პოლიტიკური ლიდერი დარჩენილო არ შეიძლება ამ ორი სახელოს რელიგიური და პოლიტიკური იმის ერთხალში გაერთიანება ინსტიტუციონალური ერთობა არაფერთ არ შეიძლება მაგრამ ახლა რაც თქვით მანდ გამოდის რომ ვინც მართლა მიყვება ქრისტეს გზას ის პოლიტიკის ნაწილი როგორც არის პოლიტიკური რანგში პოლიტიკოსის რანგში არ უნდა იყოს რომ პოლიტიკოსის რანგში არ უნდა იყოს თავისთავად ხადია როდესაც შენ აი როგორ გითხრა საეკლესიო მსახურების ასკეტურ გზას განუკუთვნებ შენ თავს თავისთავად ხადია შენგან აი მაგალითად გრიგოლ ხანძთელი იყო თორე პოლიტიკოსი არა საქმეც ესაა იყო თორე პოლიტიკოსი არ იყო ან პოლიტიკის სფეროში მუშაობდა არც მუშაობა არა მაგრამ რაც გააკეთა როდესაც სიძვის დიაცი გამოყავს კურაპალატის სახელი და როდესაც უდაბნოს ქალაქ ყოფილია ხო ეს ყველაფერი წაადგა შენ სახელმწიფო მშენებლობის წელს ეს კი ბატონო პოლიტიკოსი არ ყოფილა მე მგონი ტერმინებში ვერ თავდებთ იმიტომ შეიძლება თქვენ პოლიტიკას სხვა რაღაცას ეძახით და ჩვენ რაღაცას ეძახით არა ხო დაარქვა იგივე დავითარება შენები ხო წმინდანიც არის პოლიტიკოსიც არის და დავით როგორც ერთ-ერთი წინა ლექციაზე თქვენ თქვით
ეპისკოპოსის გარეშე საქმეთა ეპისკოპოსი. ხო და ანუ გამოდის რომ ეს რაღაც შერწყმის ფორმა არსებობდა, რომ შერწყმის არა თანამშრომლობის, შერწყმის არა აქვს შემთხვევაში, არა ვერ დაგეთანხმებით. თანამშრომლობის კი, მაგრამ შერწყმის არა. ანუ იდეაში პოლიტიკა რა არის? პოლიტიკა არის ყველაფერი, რაც სახელმწიფოს და სოციუმის მოწყობას და ბედს განსაზღვრავს. ხო, ანუ ეს არის, აი, როგორ 10 კაცი ვარ, დაუშვათ როგორ დავალაგოთ ამ კაცში რაღაცები, ხო და პირდაპირ ფაქტიურად ხა როცა ქრისტიანი ხვებს ეუნება რომ აი სწორი ესია პირდაპირ პოლიტიკაში ერევა. არა, ამ ნიშნით, როდესაც მე არჩევნებზე მივდივარ, პოლიტიკოსი ვარ მაშინ, ხო? არა, ამ ნიშნით ახლა პოლიტიკაში არა, ხო, ამიტომ რაღაცა თქვენ კარგად თქვით, განსაკუთრებით ახლა პოლიტიკაში რას გულისხმობ, ხო? მე გულისხმობ პოლიტიკურ ანუ ინსტიტუციურ თანამდებობებს გულისხმობ პოლიტიკაში თუ საერთოდ აი რაღაც აი ინსტიტუციურ თანამდებობებზე უნდა ვისაუბროთ, გესმით? აი ამაზეა საუბარი, მაგალითად სიტყვაზე ვთქვათ, ხო? რამდენად არის მისაღები პრემიერ-მინისტრი იყოს მღვდელმთავარი? არ მინახე ეგეთ სისტემას. ყოველად მივარ, რატო ჭეპროსე? და ჩემთვის არის პრემიერი მინისტრი იყო. არა, ის სხვა მომენტია. იმაში დევს იმიტომ რომ პაპი თვითონ არის სახელმწიფოს მეთაური. იქ სხვა მომენტია. და იმიტომაც გამოიწვია იქ რაც მოხდა, იმიტომაც მოხდა. სწორედ რომ ეკლესიამ დაკარგა ყველანაირი ავტორიტეტი. რენესანსიდან იწყება ეს ყველაფერი. სრულიად ცხადია ერთი რაღაცა რომ ის დაიწყო თავიდან ისევ იქ მივედით, ანუ შენ მოქმედებ ქრისტიანული მსოფლმხედველობით, ქრისტიანული წამსით და ამას ასახვა აქვს რა თქმა უნდა საზოგადოებრივ ცხოვრებას. თუმცა პირველადი შენი მოწოდება არ არის სოციალური მსახურება. ამოსავალი წერტილი სად არის იქიდან უნდა ხო, ამოსავალი წერტილი შენი როდესაც ხარ სასულიერო პირი არის მსახურება, თუმცა ამას აქვს თავისი ასახვა სოციალურ კონტექსტში, რა თქმა უნდა. უბრალოდ თუ ადგები და სასულიერო პირი პირდაპირ შეითავსებ პოლიტიკოსობას, მაშინ შე რა თქმა უნდა აკნინებ ამ შენს პირველად მოწოდებას და უკვე პირველადი ხდება სხვა რამის შემთხვევაში. ეს არის თორე რეალურად ორივე სამყაროში ხარ, გინდა უბრალოდ ეკლესიაც ამიწაზია, ხო? ეს არის შენი ქმედებების პროექცია ამ სიფრთხეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, მოდი შეგო წარმოიჩქარებთ.